אדונו, קיים עוגס על מבית קוינץ. תחיסה סיגי גוואב סכוי להסדר, יגב הולידת הוא להימא שני שני ביאן, כתחוי בגוואב, תחיסה סיגי סירגולים. უშიბ ბიუროს მოგესალმებით. უშიბ ბიუროს ხომაზე შევთანხმდით, რომ თანამოხსენებელი ვიქნებოდი მესამე საკითხთან დაკავშირებით და ეგ არ წერია დღის წესრიგში და პრობლემა ხარ შეიქმნა. რა ვიცი, რომ პრაქტიკა გქონდა, რომ დღის წესრიგში მოხსენებლის ქვემოთ იწერებოდა თანამოხსენებლები და გავიგე, მაგრამ გუშინ ბიუროზე რაღაცა შევთანხმდით, რომ დაგამოსულიყავი თანამოხსენებელი. ხო, იქნებით, ხო. ანუ ჩემ სიტყვით გამოსვლას ერთხება თანამოხსენება ჩერთვის, ხო? სხვა შენიშნები გაქვთ დღის წესრიგის ირგვლივ? თუ არ გაქვთ, კენწყას დავაყენებ დღის წესრიგს. კარგით. ჩვენ დღის წესრიგი განისაზღვრება 7 საკითხით. ვაყენებ კენწყაზე. მომხრე წინააღმდეგი, დიდი მადლობა, ერთხმად მიღებულია. ვინმეს უნდა განცხადების გაკეთება? დიახ, თუ შეიძლება. დიახ. პირველ რიგში, მინდა, არ ვიცი ვისი, მაგრამ საკრებულოსი თუ მერიის თუ ზოგადად ბათუმის წარმატება დავარქვა იმას, რომ ჭაჭის კოშკის დაგეგმარების საკითხი ამოღებული იქნა დღის წესრიგიდან. მაგრამ ამავე დროს მინდა ქალაქ ბათუმის მერს ვთხოვო, რომ ის მიწის ნაკვეთები, რომელიც დაგეგმარების არეალში ჰქონდა ნაგულისხმები აჭარის მთავრობას ჭაჭის კოშკის მიმდებარედ, არის... მოდი დაველოდები ბატონ გიორგის. ბატონ გიორგი, უკაცო, დიახ, თქვენ მე წერილობითაც მოგმართეთ, უბრალოდ მინდა რომ... წავიკითხემ თქვენ ძველი. დიახ, ის მიწის ნაკვეთები, რომელიც ჭაჭის კოშკის ირგვლივ მდებარეობს, არის წინა ხელისუფლების დროს პირობით გადაცემული აჭარის მთავრობისთვის, ხოლო დღევანდელი აჭარის მთავრობა ხმამაღლა აცხადებს და ამაყობს ამით და პოლიტიკური კურსი აქვს ასეთი, რომ პირდაპირი მიყიდვით აღარ აპირებენ ქონებების განკარგვას. შესაბამისად, მერს ვთხოვ, რომ დაიწყოს ყველა პროცედურა იმისთვის, რომ ჭაჭის კოშკის ირგვლივ მდებარე მუნიციპალიტეტის ქონება, რომელიც პირობით იქნა გადაცემული აჭარის მთავრობისთვის, დაიწყოთ მისი დაბრუნება. ეს იქნება სამართლიანიც, ეს იქნება სწორი ურბანული, რეკრეაციული და სხვა ზონების შენარჩუნების ხრივ და თუ შეიძლება თქვენ მოკეთ ყველა სამართლებრივი პროცედურა დაიწყოთ ამ მიმართულებით. არ ვიცი რამდენად შესაძლებელი ყველაფერია, მაგრამ მეორე საკითხიც არის, ეს არ არის გადაცემული ერთი წლის წინ, ორი წლის წინ, გვაკ პერიოდის 2010-ში. კი, გეტყვით ახლავე. მანამდეც კიდე მარტო ჭაჭაზე არ არის საუბარი, ბევრი ტერიტორია არის, რომელიც არის გადაცემული თავის დროზე საკრებულოს მიერ, საკრებულოს გადაწყვეტილებით თუ სხვაგვარად არ ცხდებოდა, გადაცემული არის აჭარის მთავრობისათვის. იმ პრინციპს თუ მიყვებით, მაშინ საერთოდ მთელი ქალაქის ტერიტორიაზე არსებული ვიზები, რომლებიც არის დარეგისტრირებული, ზოგიერთი ნაწილი სამი კატეგორიის საკუთრება გვაქვს, იცით თქვენ, ერთი არის მუნიციპალური საკუთრება, რომელიც კანონის შესაბამისად დაურეგისტრირებელი თუ არა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები ექვემდებარება მუნიციპალიტეტის საკუთრებაში დარეგისტრირებას და ამას ჩვენ ვაკეთებთ სისტემატურად და ყოველდღიურად თითქმის, იმიტომ გამოგვაქვს ზოგიერთი მიწის ნაკვეთი აუქციონზე, ზოგიერთი მიწის ნაკვეთი, რომელიც საჭიროებს ვთქვათ განაშენიანება, სკვერი იქნება თუ სხვა დანიშნულებისთვის გვჭირდება, ის იმასაც ვირეგისტრირებთ. არის საკუთრება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის, ანუ აჭარის მთავრობის, და არის საკუთრება საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს. ესეთი მიწის ნაკვეთებიც არის. მაგ ლოგიკას თუ მიუყვებით, ვთქვათ, გარკვეულ შემთხვევაში თუ ქალაქს საჭიროება აქვს იმისა, რომ გარკვეული მიწის ნაკვეთი დაებრუნოს ამა თუ იმ საჭიროებისათვის, იცით თქვენ, შემოდის ან საკრებულო წინადადებით რაღაც პროექტისგან სახორციელებოდათ, რაღაც წინადადებები ჩვენ გვაქვს, ჩვენ მიწის ნაკვეთებს სისტემატურად საჭიროების შემთხვევაში ვითხოვთ აჭარის მთავრობისაგან და რამარტო აჭარის მთავრობისაგან, საქართველოს ეკონომიკის სამინისტროსგანაც. ჩვენ რამოდენიმე საკუთრებას ამოვიღეთ ახლა. ხო და ბატონო გიორგი, მაშინ გავაგრძელებ თქვენ თემას. მაშინ ჭაჭის კოშკის მიმდებარე ტერიტორია საკრებულოს მიერ დადგენილებით არის მიჩნეული რეკრეაციულ ზონად. ამავე დროს საზოგადოებრივ დარბასთან და არასამთავრობო ორგანიზაციასთან შეხვედრისას გამოიკვეთა მინიმუმ ერთი პოზიცია მაინც, რომ ბათუმელების პოზიციის გარეშე არ მოხდეს ამ მიწების გასხვისება.
და მოხდეს უფრო სიმპათიებით არიან განწყობილი რეკრეაციულ ზონად პარკად შენარჩუნების მხრივ. ამიტომ ეს პროცედურა რო განვახორციელოთ ისე როგორც ეს თვითმართველ ქალაქ ბათუმს სურს, ამიტომ უკეთესი იქნება თუ თქვენ სამართლებრივად მაგალითად შემოიტანთ განკარგულების პროექტს, რომ გაუქმდეს ის განკარგულება, ან ავამოქმედებთ იმავე განკარგულებაში მითითებულ სხვა პუნქტებს, მაგალითად გადადების პირობა თუ სხვა პირობები, რომელიც არის ჩადებული იმ კუთხით, რომ თუ არ მოხდება ამ ქონების განკარგვა და ეს 5 წელი არ მოხდა, მივიჩნიოთ ეს ვადა გონივრულ ვადად და დავიწყოთ როგორც პირობის შეუსრულებლობა, დავარქვათ ამას. და თუ საჭირო გახდება, იქნებ თქვენ სამართლებრივად სასამართლოშიც იდაოთ, რომ სასამართლომ პრეცედენტი შექმნას გონივრულ ვადასთან დაკავშირებით და ამ კუთხითაც ვიმოქმედოთ, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ეს მიწები საჭიროებს თვითმართველობაში დაბრუნებას, ეს ერთი, და მეორე საჭიროა გარკვეული სამართლებრივი ზომების გატარება, იმიტომ რომ დღეს აჭარის მთავრობა ყველაფერს აკეთებს ქალაქის ტერიტორიაზე და საერთოდ არ აინტერესებს აჭარის ეკონომიკის თუ სხვა კუთხით განვითარება. ამიტომ თვითმართველობა გახდეს თვითმართველი. ყოველგვარ დავიცვათ ის ყოველი ჩარევისგან, რომელიც მათ უიოლდებათ რატომღაც და ძალიან გთხოვთ თქვენ გამოიჩინოთ პრინციპულობა, იმიტომ რომ თქვენ ხართ ყველაზე ლეგიტიმური პირი ამ ქალაქში, იმიტომ რომ პირდაპირ წესით ხართ არჩეული და ბათუმელების ინტერესის დაცვა არის თქვენი უშუალო გასაგებია. გიპასუხებ თუ შეიძლება, მოკლე კომენტარს გავაკეთებ და გავაგრძელოთ, იმიტომ რომ გაგრძელდება სხდომა. თქვენ იცით გარკვეულ შემთხვევებში ქონების განკარგვა საერთოდ არ ხდება მუნიციპალიტეტის ამ შემთხვევაში მოგულისხმობ საკრებულოს თანხმობის გარეშე. ვერც ერთი მერი, რომელიც არის იყო იქნება მომავალშიც, ვერ განკარგავს ქონებას საკრებულოს გადაწყვეტილების გარეშე. ეს ერთ საკითხი და თქვენ ძალიან ბევრი გახსოვთ ისეთი შემთხვევა, როდესაც მერია შემოსულა ინიციატივით მიწის ნაკვეთების გადაცემის თაობაზე, ვთქვათ, აჭარის მთავრობისათვის ან საქართველოს ეკონომიკის სამინისტროსათვის, რაც იყო ყოველთვის დასაბუთებული ამა თუ იმ საჭიროების გამო. ეხლა მე ვთვლი, რომ ყველა მიწის ნაკვეთი რო დავიბრუნოთ, აი ლოგიკურად რო ვიმსჯელოთ, დავიბრუნეთ ჩვენ ყველა მიწის ნაკვეთი და ვიცით გარკვეულ შემთხვევებში, როდესაც ინვესტირება ხდება. ინვესტირება შეიძლება მოხდეს ქონების პირდაპირ მიღების წესით გამოყენებით, ინვესტირება შეიძლება განხორციელდეს, თქვათ, იგივე აუქციონის ან პირობიანი აუქციონის ან უპირობო აუქციონის მეშვეობით. ხო სწორია, როდესაც მიწის ნაკვეთებს ყიდით. მაგრამ არის უმრავლესი შემთხვევები, როდესაც საინვესტიციო ინტერესიდან გამომდინარე, ჩვენ მაინც გვიწევს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისათვის ქონების გადაცემა, რათა მას გააჩნია მხოლოდ და მხოლოდ უფლება. ეს იქნება ერთლარად, ეს იქნება განსაზღვრული თანხით, ანუ საინვესტიციო პირობის გათვალისწინებით, რამდენად მნიშვნელოვანია ეს, გადასცეს პირდაპირ წესით, თქვათ, ინვესტორს. თქვენი პირადი პოზიცია. კიდე ერთხელ გეტყვით, მე ამ შემთხვევაში დამთავრებ პასუხს, ამ შემთხვევაში პრინციპულობას ვერავინ ვერ შემედავება და მეორე საკითხიც, რაც არ უნდა პროექტი განხორციელდეს, როგორიც არ უნდა იყოს ის, მაინც ვითანხებ ჩვენ ქალაქი, ხო? და ამის მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ მე, მარტივი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ, იგივე პიონერთა პარკის ტერიტორიის და იგივე ეგრეთ წოდებული ძველი გოსპიტლის ლონდონის სკვერს რო ვეძახით იმ ტერიტორიის, რომელიც ეკუთვნის ერთ შემთხვევაში კერძო ინვესტორს და მეორე შემთხვევაშიც კერძო ინვესტორს და თავის დროზე აჭარის მთავრობამ თავის დროზე, ამას გეუბნებით რამოდენიმე წლის წინ, გაასხვისა ეს. როგორ გაასხვისა, რანაირად გაასხვისა, რამდენად გაასხვისა, სხვა. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მას მესაკუთრე ხავს, მე მშენებლობის უფლებას არ ვაძლევ იმ ტერიტორიაზე. მე გულისხმობ გოსპიტალს და გულისხმობ პიონერთა პარკს. პიონერთა პარკთან დაკავშირებით იცით, რომ ზუსტად ის მიწის ნაკვეთი, რომ შეგვენარჩუნებინა და კერძო მესაკუთრის ინტერესები არ შეგველახა, ამისთვის დავაყენეთ საკითხი და საკრებულომ დაუჭირა მხარი იმას, რომ ადგილ მონაცვლეობა განგვეხორციელებინა. ამ შემთხვევაში ხო ხედავთ, ადგილ მონაცვლეობის განხორციელების უფლებას არც საკრებულოს და არც მერიას კანონმდებლობით არ გააჩნია. ამიტომ გავხდით იძულებული და მივედით იმ გადაწყვეტილებამდე, რომ ქონება გადაგვეცა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისათვის, რათა მას ადგილ მონაცვლეობა მოეხდინა და ჩვენ დაგვებრუნებინა ის მიწის ნაკვეთი. ამიტომ ასეთ შემთხვევები ბევრია. მე მესმის, მე ვთქვი უბრალოდ მინუსი და პლუსი. ამავდროულად მერიის ინიციატივის გარდა საკრებულო შეუძლია მიიღოს ეს გადაწყვეტილება, ნოგობა პირდაპირ.
და დაავალოს მერიას ამის გაკეთება. კიბატონ, ასე რომ საჭიროების შემთხვევაში თუ ეს აუცილებელი იქნება, ამას მერიას და საკრებულოს თავისუფლად გააკეთებს. ანუ მადლობთ. ბოლოს ვიტყვი, უბრალოდ შევაჯამებ რა, როგორც თუ სწორად გავიგე, ესე იგი, კოლეგებო, უახლოეს ხდომაზე ჩვენ შემოვიტანთ ამ განკარგულების გაუქმების პროექტს და ეს ქონება დაბრუნდება ქალაქ ბათუმის მერიაში, იმიტომ რომ მერმა მიგვანიშნა, რომ ეს არის ერთ-ერთი შეიძლება ეს საკითხი რომ მე გაგეცი კომბატონო პასუხი ეს საკითხი რომ დიდი მადლობა ამ პასუხისთვის. ეს მიწები უნდა დავიბრუნოთ თვითმართველობის ბალანსზე და რაც შეეხება კიდე ერთს, ბატონ გიორგი, როდესაც ამბობთ რომ მივწერეთ და ისინი ქონებას ვიბრუნებენ, რომ მეტაქსას ქუჩის 10 ნომერში მდებარე შენობა, რომელიც დიდი ხანია ვითხოვთ, რომ საბავშვო ბაღისთვის იქნეს გამოყოფილი, რამდენადაც ვიცი, მიწერილი იქნა თქვენს მიერ ეკონომიკის სამინისტროსთვის, რომ გადმოცემულიყო და ისინი პრინციპულად არ გვაძლევენ ამ ქონებას. მეტიც, მეცაც გეტყვით, ისინი არც არეგისტრირებენ თავის ბალანზე ამ მიწას, იმიტომ რომ ესო ჩვენი ქონება, ოღონდ დაურეგისტრირებლად გვაქვს რეესტრით მოხსენებული. ანუ ამ როგორ ჩანს ამ შენობას ინახავენ კონკრეტული მიზნებისთვის და იმიტომ ძალიან კარგი იქნებოდა თუ კიდევ ერთხელ პრინციპულად მიწერდით და ბავშთა ბაღი თქვენ იცით რამდენად კრიტიკული ადგილია. ბატონო კუბა, ბავშთა ბაღების თემა რო იყო, ზუსტად იმიტომ მოვედი საკრებულოს ხდომაზე და ვინმეს განცდარ ვარ დარჩენო და იმისა რომ მერი არ მოვიდა ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ მაგ საკითხზეც ვიუჟელებ. მაგასთან დაკავშირებით ჩემი შეხედულება რომ აქვს. შენობაზე ვამბობ. და მოგახსენებ, შენობასთან დაკავშირებითაც. შენობასთან დაკავშირებით. მეტაქსას ქუჩის ისტორია არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა. მოკლედ მე კიდევ ეტყობა ვერ გაიგო გუშინ ბატონმა კობამ, რატომ ამოვიღეთ ეს საკითხი? ამოვიღე ერთი მარტივი მიზეზის გამო და დავასახელ, იმიტომ არა რომ მე რაღაცები გარმომწონდა, ან პირიქით რაღაცებს არასწორად ვაკეთებდი. ჭაჭათაუერის მიმდებარე ტერიტორიაზე საუბრობ. გააკეთა ნაცნობმოძრაობამ წინა კვირაში განცხადება, რომ ჩვენ გვაქვს მაგ კონცეფციაზე ფული დახარჯულიო. აი მათი ნამუშევარი და არის შესწავლის პროცესში, იქნებ მოსაწონია ეს კონცეფცია. ამიტომ იქნა ამოღებული და არა იმიტომ, რომ რაღაცა არ მომწონს იმათ მოწერილ წერილისგან, ან მე სხვა პოზიცია აქვს, ან ჩვენ რაღაც სხვა პოზიცია. ეს იყო მიზეზი ამოღების. ნუ ეგ იყო ჩემი კომენტარი. ერთი თხოვნა მექნება ბატონ გიორგი ერმაკოვთან, თუ შეიძლება. იქნებ ბატონ გიორგი თვეში ერთხელ უმცირესობასთანაც დავგეგმოთ შეხვედრები, იმიტომ რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ ოპოზიციაში ვიმყოფებით, ჩვენი მოსაზრებები გვაქვს ქალაქის განვითარებასთან თუ სხვა საკითხებთან. ხო, ვაფშე კონტექსიდან არის. ისა, ბატონო კობა. ბატონო კობა, სტენოგრამა ამოიღეთ ყველა საკრებულოს ხდომის, რომელსაც მე ვესწრებოდი და როდესაც ანალოგიური საკითხი ისმებოდა, მე ვამბობდი ნებისმიერ დროს ვარ მზად შეხვედრისთვის, მობძანდით, გაიგეთ და თქვენ პასუხობდით ყოველთვის, რომ პრივატული საუბრები არ მჭირდება. მე ვთქვი, რომ ფრაქციები იქნება. კიდე ერთხელ ვამბობ და კიდე ერთხელ ვადასტურებ, ნებისმიერ დროს ყველა საინტერესო საკითხთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ გაგიჩნდებათ, მე მზად ვარ შეხვდეთ და კიდე ერთხელ ვამბობ, არა მარტო თქვენ, მთლიანად თქვენი ფრაქცია იქნება, სხვა ფრაქცია იქნება, არ აქვს მაგას მნიშვნელობა. არა ერთხელ გამიდასტურებ და კიდე ერთხელ ვადასტურებ. ალოთ, ალოთ, გიორგი, უკან არის ბატონო ჯაბა, ხანდახან გავიხედოთ. 20 წუთს საუბრობს თქვენი კოლეგა ზუსტად. ხო, ნუ თანა ფრაქციელი ბოდიში. მოგესალმებით კიდე ერთხელ. არ ვიცი კობას რატომ გონია რომ რამე შედეგი დადგება იმისგან თუ ქალაქს იმისგან რომ ქალაქს მერი მას თვეში ერთხელ შეხვდება, უფრო მეტი ჯერ არ შეხვდება და კიდე უფრო მეტის თუ ეს შეხვედრა იქნება, რა თქმა უნდა, კობა ალბათ თავის ფრაქციის სახელით საუბრობდა და არა ყველა მე ყველა ფრაქციასთან ერთობლივ შე. ბატონო გიორგი, თქვენაც კი გულისხმობთ ამ შემთხვევაში. ბატონო გიორგი, დაამთავრებია თქვენი ჭირიმე რა. რა თქმა უნდა, ჩვენ ქალაქის მერთან მზად ვართ შეხვედრებისთვის, კონსულტაციებისთვის. თუ კი რამისი ჩვენგან აზრის მოსმენა გაინტერესებათ, ამის შემოთავაზება ბევრჯერ ქონდა, მაგრამ თქვენგან დამოკიდებულება კარგად ვიცით რაც იყო. ამიტომ თქვენთან გვექნება ერთი ტიპის შეხვედრა, ეს იქნება საჯარო, ღიად, საზოგადოების თანდასწრებით, სხვა ტიპის შეხვედრებს, რა თქმა უნდა, არ ვაპირებ და ბატონო კობას წარმატებას ვუსურებ თქვენთან სხვა ტიპის შეხვედრებში. ეხლა რაც შეეხება საერთოდ დღევანდელ დღეს და კარგია რომ ქალაქის მერი ესწრება ხდომას, როგორც ჩანს დადნა თოვლი, ავად თუ კარგად გადაიარა ესე წარმოუდგენია მას ბულვარის საკითხმა და იქ ადრე და მოვიდა ქალაქის ბათუმის საკრებულოს ხდომაზე და აგვაფასა
და რაღაცას მზადავიღო, როგორც ჩანს, უპასუხო ჩვენს კითხვებს, ამიტომ მეც რაღაცა პირდაპირ დიდი ძრო როარ წავიღო. გადავალ კითხვებზე. მეც უბრალოდ ერთ თემაზე კითხვებს იმედია ბოლომდე იქნება ბატონიერი და მე თემებთან დაკავშირებითაც გავშლილი. ქალაქის მერმა თავის დანიშნული არც ისე დიდი ხნის გასვლის შემდეგ დაიწყო მნიშვნელოვანი წმენდა ჯერ მერიის, შემდეგ გადავიდა აიპებზე და შეპესეებზე და ერთ-ერთი მაგალითი მინდა შეგახსენოთ კოლეგებო, მან მოხსნა სასაფლაოების გაერთიანების ხელმძღვანელი ლაშა ბერძენიშვილი თანამდებობიდან. გათავისუფლა თანამდებობიდან ყოველგვარი მოტივაციის გარეშე, უთხრა რომ უბრალოდ არ მინდა რომ შენ იყო სასაფლაოების გაერთიანების დირექტორი, დაახლოებით ეს შინაარსი იყო, მეტი არაფერი, მე დავდიოდი სასამართლოს ფორმებზე და უსმენდი მერიის წარმომადგენელ იურისტებს. Ну, როგორც კანონმორჩილა მოქალაქემ, ბატონმა ლაშა ბერძენიშვილმაც გაასაჩივრა გათავისუფლების ბრძანება, მოიგო ბათუმის საქალაქო სასამართლო. ბატონ ირაკლი, ერთი მეორე თქვენს გასაუბრებით, ესე თუმობისმენ გაიქრება. მერე მოკლედ მერმა გაუსაჩივრა სააპელაციოში. ავიდა ლაშა ბერძენიშვილი და მოუგო სააპელაციო სასამართლოს. თან ამასთან ერთად დაუყოვნებლივ აღდგენაზეც ედავა კაცო სამი შვილი მყავსო, საქმეს კარგად ვაკეთებდი, არაფერს ვაშავებდიო და რატო ხსნითო. მოუგო დაუყოვნებლივ აღდგენას და ქუთაისის სააპელაციო სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება და დაავალა ქალაქის მერს, რომ სასამართლო პროცესების დასრულებამდე ეს ადამიანი დაუყოვნებლივ აღადგინეს სამსახურში. ქალაქ ბათუმის მერმა ჩიასულა სასამართლო გადაწყვეტილება და ლაშა ბერძენიშვილი აღადგინეს სამსახურში, რიცხვი არ მახსოვს, დღე მახსოვს, პარასკევი იყო. ისეთ გაგრძელება რა მოხდა? პარასკევი აღადგინა, შაბათი კვირა ვერ მოხსნა ეთყობა, იმიტომ რომ სამუშაო დღეები არისო და ორ შაბათ დივით ლაშა ბერძენიშვილს გაუგზავნა მისი გათავისუფლების ბრძანება. Ну, машиве დაინტერესე და ვიკითხე რომ თუ რა უნდა გაეკეთებია ლაშა ბერძენიშვილს პარასკევიდან ორ შაბათამდე, მოიხსენება შაბათი კვირა არასამუშაო დღეებია, ну რა უნდა დაეშევებია ისეთი რომ მოიხსნა. აღმოჩნდა რომ მოხსნა არა იმიტომ რომ ამ დროში რამე დააშავა, ну პრაქტიკულად შეუძლებელი იყო ახლა ხო ამის დაწერა. არამედ მოხსნა ისევ იმიტომ რატომაც მოხსნა. არა და იმიტომ რატომაც მოხსნა ორი ინსტანცია ლაშა ბერძენიშვილს უკვე მოგებული აქვს და მართალია. ეხლა მაინტერესებს კითხვა სხვა მარტივად. მოიგო ლაშა ბერძენიშვილმა უზენაეს სასამართლოს. რა ხდება ამ დროს? ის უკვე მოხსნილია იმის გამო, რის გამოც მართალია. მე უნდა იდაოს იმაზე, რომ ის იქ გამართლდეს. მე გამართება, მაგრამ ისევ მოხსნის ერმაკოვი მას 1 საათში. საერთო ცად ვარ, რას ვაკეთებ? კინწურაშვილი აქ არის, თუ დავიდა. კინწურაშვილი ძახო და დაუყოვნებლივ აღდგენას თავისი გონივრული ვადები გააჩნიაო სასამართლო გადაწყვეტილების შესრულებასო. საკრებულოს წევრებს საერთოდ არ გაინტერესებთ ესეთი ამბები? ქალაქ ბათუმის მერი 500-ზე რომ გაიგუძებს, ვისაც უნდა მოხსნის დანიშნავს სასამართლო გადაწყვეტილებას არ შეასრულებს, არაუშავს ამ ყველაფერს. მადლობა. შეიძლება პასუხი გაქცეთ? გამარჯობათ. მადლობთ კიდევ ერთხელ ბატონ გიორგი პასუხისათვის, კითხვისათვის. ეხლა როგორც კანონმორჩილი მოქალაქე და როგორც არა მერი და მეორე ნაწილში როგორც მერი გაქცევთ პასუხს, როგორც კანონმორჩილმა მერმა მოდი ესე ვთქვათ, არ დავარღვი კანონი და მიუხედავად იმისა, სადაო საკითხი არის კიდევ ერთხელ მოგობ კანონი ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ და სხვათა შორის ბატონო გიორგი სასამართლო პრაქტიკით რო დაინტერესდეთ თქვენს პერიოდში არც ისე შორეულ პერიოდში ზუსტად ჩვენს პერიოდში ბატონო კი ჩვენს პერიოდში ჩვენს ხო მე ვწუშავდი მაგრამ ზუსტად მაშინ ღებულობდა ერთი წუთით მე თქვენს პერიოდში როცა ვმუშაობდი გადაწყვეტილებას ღებულობდი სწორს და ზუსტად თუ დამთავრებინებ გაქცევთ პასუხს ზუსტად იმ საკრებულოს მუშაობის პერიოდში გადაწყვეტილებები ზუსტად ანალოგიური რაღაც საკითხებში ხდებოდა იგივე აიპებთან, შეპესებთან მიმართებაში და უზენაესი სასამართლოს არაჩვეულებრივი პრაქტიკა არსებობს ამასთან დაკავშირებით, რომელიც ბიულეტენის სახით გაიწერა. მას მერე კანონში არაფერი არ შეცვლილა. მერს მიეცა უფლება მოსილება და ესეც სადაო საკითხია, თქვენ ახსენეთ კიდევ ერთხელ ზეპირი მოსმენის გარეშე მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება. ესე იგი მხარეს საერთოდ არ მოუსმინა და მოტივაციასაც მოგახსენებთ კიდე. მერს აქვს უფლება ყოველგვარი მოტივაციის გარეშე კიდევ ერთხელ ვამბობ, მას კანონი აძლევს საშუალებას და უფლებას თავისი უფლება მოსილების პარკლებში. თქვენ გახსოვთ ადრე სადაო საკითხი იყო ერთი ხრი, მაგრამ კანონი არეგულირებდა ამას და არა მერის სურვილი იყო რომ შეფესეს და აიპების ხელმძღვანელები და მათი კონტროლი და დანიშნა და ასე შემდეგ მართვა ყოფილიყო მუნიციპალიტეტის ხელში, ეს ჩემი ახირება არ იყო და არც ერთი მერის. კანონი არეგულირებდა ამას. ამიტომ გადაწყვეტილებებს ღებულობს თავისი უფლება მოსილების ფარგლებში ქალაქის მერი, როგორც აიპის მის მიერ, ანუ მე ვგულისხმობ მერიის მიერ დაფუძნებული, რაშიც კანონმა შეიტანა ცვლილება, დაფუძნებული ორგანიზაციის ხელმძღვანელის განთავისუფლებისგან დანიშნვის შესახებ. ასევე
თორმეტი თანამდებობის პირის, რომელიც კანონით არის განსაზღვრული ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტში და ის ითვლება თანამდებობის პირად. ბატონო, ის მოსამართლემ არის ის? არა, ერთი წუთი რასაც ამბობ. ბიჭო, მოსამართლემ იცის თუ არის ის? კიდე ერთხელ ამბობ. მე დავ კანონს არ დავარღვე, ბატონო. უბა, ერთი წუთი დავთავრებ. მოსამართლემ რა იცის? მე მოსამართლის გადაწყვეტილებაზე არ დავობ. მე ვამბობ კანონმორჩილებას და მიღებულ გადაწყვეტილებას, რასაც რთული საჭიროდ იმას ვაკეთებ და თუ მე კანონს ვარღვევ, როიცოდეთ, მაგისთვის სისხლის სამართლის პასუხისგებლობაა, სასამართლოს გადაწყვეტილების არ შესრულებისათვის. და არჩენ შემთხვევაში კანონის ჩარჩოს არ გავწდები არაფერთ. და ეს კიდე ერთხელ ვამბობ, ეს არის ჩვეულებრივად კანონით განსაზღვრული და მოსამართლეების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე მოდი სააკრებულო სუდომაზე ნოვიჟელებ და მე განმარტებას ნუ გამაკეთებ. სამართლებრივ ჩარჩოს არ გავწდები. კიდე ერთხელ ვამბობ, მიუხედავად იმისა, რომ მე მქონდა უფლება გამენთავისუფლებინა შეპესეს თუ აიბის ხელმძღვანელი, ყოველგვარი მოტივაციის გარეშე კიდე ერთხელ ვამბობ, როგორც ამის უფლება მაქვს მე გავაკეთო, როგორც ვიცემერის მიმართ, მერის მოადგილეებს და სამსახურის უფროსების მიმართ. კანონიერი უფლება. მე ვისარგებლი ამ კანონიერი უფლებით და პირველი ინსტანციის სასამართლო მოთქვა, აი მოტივაცია რატო არ მოიყვანოთ, არ დავეთანხმეთ ამას და არც მეორე ინსტანციის სასამართლოს არ დავეთანხმები, როგორც ზეპირი მოსმენის გარეშე მოხდა ეს. მე უბნები, ხო არ ქონდა მე ამის თქვენ თვლით? მაშინ აი მოტივაცია. სახელმწიფოზე ვთქვათ, მიყენებული რაც იყო იმ ნაწილში აღარ მივჟელებ. შეუსრულებელი რაღაცები, რაღაცის საფუძველზე, რაზეც მიუხედავად იმისა, არ მევალებ ამის გაკეთება. თორე გადაწყვეტილება რაც შეეხება სასამართლოს, კიდე ერთხელ ვამბობ, როგორც კანონმორჩილი მერი აღვასრულებ. თუ დავარღვევ რამეს, ამისთვის პასუხისგებლობის საკითხი დადგება ჩემი. რატო დავობთ? ამიტომ მე ვთვლი კიდე ერთხელ სწორი გადაწყვეტილება მივიღე და ერთი ძალიან ცუდი რამ იყო წლინახევრის განმავლობაში, როიცოდეთ ეს ყველა საკრებულოს წევრმა იცის ალბათ, არანაირი ცვლილება აიბების და შეფესების მიმართ პირველ ეტაპზე მე არ განმეხორციელებდი და ყველა ეწეოდა თავის საქმიანობას ჩვეულებრივად და ნორმალურად. და არანაირი გამოძახება და განცხადების დაწერა და დამიწერე განცხადება სრულიად აბსურდია. მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც იცი რაღაც, ვისთან არის, ვისთან მეგობრობს, ასთან მეგობრობს, ბატონო გიორგი, როგორ მიგაჩნია? ხოლმე ნამდვილად გონიათ, რომ ბერძენიშვილს მე შევხვდი, დაუძახე, უთხარი. ჩამხედოს თვალებში და მითხრას, რომ მე დაუძახე და უთხარი მას, დაწერე განცხადება და წადი, იმიტომ რომ შენ რომელიღაცა პარტიისა ვიღაცის მეგობარი ხარ. ამიტომ ვაცალოთ, სასამართლო პროცესი ჩატარდება, გადაწყვეტილებაც იქნება, თუ მე კანონს დავარღვე, მე ვაღებ პასუხს. მადლობა. ერთი რეპლიკაც ბატონო თავმჯდომარე და დავამთავრებ. ლაშა ბერძენიშვილს კი არ უთქვია ეს, ბატონო გიორგი. ეს თქვა. კომენტარები წავიკითხე საგაზეთო კომენტარებს. ეს თქვა ბათუმის საქალაქო სასამართლო, ქუთაისის სააპელაციო სასამართლო, რომ ლაშა ბერძენიშვილი თქვენ მოხსენით პოლიტიკური ბიზნესით, ირაკლი მოდებაძის, ლაშა კილაბერიას, ირაკლი მექვაბიშვილის, თომა ხალვაშის შემთხვევაში ზუსტად იგივე თქვა. როგორც ბათუმის საქალაქო სასამართლო, ასევე ქუთაისის სააპელაციო სასამართლოებმა, რომ თქვენ ეს ადამიანები მოხსენით პოლიტიკური ნიშნით. აღარ დაგიწყებ დავა საკრებულო როგორც უნდა რას ხსნა და კანონით წესით ჩემზე კარგად დაიცოდეთ. ერთი მინდა გითხრათ, სამწუხაროდ თქვენ აუცილებლად მოგიწევთ ამის გამო პასუხისგება. თქვენ რასაც აკეთებთ, ეს არის პოლიტიკური ნიშნით ადამიანების გათავისუფლება და შემდეგ სასამართლო გადაწყვეტილების არასწორად შესრულება, იმიტომ რომ ლოგიკა არ არსებობს ამაში, პარასკევს დანიშნულს რომ შევაც მოხსნით. ამიტომ არ ვიცი დღეს ყოველ ზეგ თუ როცა იქნება სამწუხარო და ამბავს მოუწევს ხელს სამართალში ალბათ გადასვლა, თქვენ ჩემზე კარგად უნდა გესმოდეთ ეგ. დიდი მადლობა, კიდე ესეგ არ უთქვია? კიდე არ მე საგაზეთო მაგაზეთს გეტყვით. სასამართლო ყველა გადაწყვეტილებას პატრონულო საკრებულოს წევრებო თქვენ მინდა მოგმართოთ, ყველა გადაწყვეტილებას როგორ მიგაჩნიათ, რომელიც შემოდის და აპარატში შემოდის იურიდიულ სამსახურში, არ ვკითხულობ, მე ვკითხულობ. და სხვათა შორის იურისტი ვარ. სხვათა შორის, ბატონო გიორგი. კიდე ერთხელ ვამბობ, თქვენი დანერგილი პრაქტიკაა, თქვენი დანერგილი პრაქტიკაა და როდესაც სასამართლო გადაწყვეტილებას სამოტივაციო ნაწილს ვეცნობი, თუ არიცით რა არის სამოტივაციო ნაწილი, აგიხსნით. იქ სიტყვა, ამონაკითხი ან ფრაზა ერთი მე ვერ ვნახე სასამართლოს გადაწყვეტილებაში, რომ ეწეროს, რომ პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლებული იქნა ეს და ეს პიროვნება ამადან ამ თანამდებობიდან. სასამართლოს მოხავს თავისი მოტივაცია, თავისი გადაწყვეტილება. აბა იქნება მომიყვეთ ეგ მოტივაცია, ხო აქვს დაკითხული ორი სიტყვა. კიდე გეუბნებით, პოლიტიკური ნიშნით იქნა განთავისუფლებული და გთხოვთ აღადგინოთ დაკავებულ თანამდებობაზე. მე ეგეთი ფრაზა არ წამიგითხავს. ბატონო გიორგი,
თქვენ გეუბნებით და სამართლო რო გიწერთ რომ მე ხელმძღვანელობდა არა მოკვეთ კანონმდებლობით არა იმით რომ ვიღაცამ რაღაცა დააშავა არამედ სხვა რაღაცა იქ სხვა რამეზე იყო აპელირება ბატონო გიორგი ბატონო გიორგი იქ სხვა რამეზე იყო აპელირება რაც არის დავის საგანი იყო აპელირება შრომის კანონმდებლობაზე სამოქალაქო კანონმდებლობაზე ადგილობრივი თვითმართველობის და ამიტომ ჩვენ ვხდით მაგას სადავოდ და კიდე ერთხელ ვამბობ თუკი მე კანონს ვარ ღვევ თუკი მე სასამართლო გადაწყვეტილებას არ ვასრულებ და ღებულობ არასწორ გადაწყვეტილებას ამისთვის შეუძლია მიიღოს ისევ სასამართლომ ამ სხვა ორგანომ ზედამხედველმა გადაწყვეტილება კი ბატონო მადლობთ მადლობთ ასაგებია ია ბატონო ჯამა მოკლედ რო გადავიდეთ რა საკითხებს ну რა გავაკეთო ხო ეგეთ მე დამაბრალე შენ თანაფრაქციელი მოცუთი ლაპარაკობს გიორგი როი შემევიდა ჩემ ფრაქციაში ბატონო გიორგი ისა აი ხეს მიხეთ ესე იგი ბატონო გიორგი პირველ რიგში მივესალმები თქვენს გამოჩენას საგრაბულოს ხდომაზე მე მაინტერესებს ის შემოსული იყო საკითხი სექტორების გადაცემა პლეჟის სექტორების გადაცემა და ამოღებული იქნა ბიუროზე მე უბრალოდ არ შემოსულა აჰა კი ბატონო ბატონო გიორგი მე მაინტერესებს იქნება ეხა საკითხია შემოსული ახალი IP ბულვარი ხო ბათუმის ბულვარი ამ შემთხვევაში სექტორებთან დამოკიდებულებაში ანუ პლეჟებთან დამოკიდებულებაში რა პოზიციები გაქვთ და მე ვფიქრობ რომ წინასაკრებულოს ხდომებზეც მე ხშირად დამეტენებია ეს საკითხი რომ მაგალითად თუ პრობლემატურია ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე მაგალითად მრავალწლიანი იჯარის გაცემა შეგვიძლია ისა შეგვიძლია ერთწლიანზე მეტი არ ხდება ბატონო გიორგი ბატონო ერთი წამი ის წესი კი დამტკიცებულია ხალ ბატონო ნატალია დამტკიცებულია და ეხლა სარგებლოდ კი აწიეთ რა გავიწყოთ უკვე იმდენჯერ წევთ ხელს ხალ ბატონო ნატალია რომ ვეღარ ხო მომისმინეთ ახლა რას გეთქვით ამ საკითხთან დაკავშირებით მე გაქცევთ პასუხს რა არ ძალიან ვთქვი ბატონო გია რომ არ ამ საკითხთან დაკავშირებს რაფერი არ თქვა. როცა შემოვა საკითხი, მე რამდენი კითხვაც გინდა დავუსვი. საკითხი არ არის და ეხ რატო განვიხილავ რომ ყოფილიყო საკითხი არ შეგზღუდავ. არა, საკითხის ირგვლივ არ, საკითხის ირგვლივ არ საუბრო ბატონო ირაკლი. მე მოუწოდებ განცხადების გაკეთების იმის ზუგდიდის მუნიციპალიტეტზე საუბრობ ეხლა? საუბრობ იმაზე ბათუმზე ხო და ბათუმის პლეჟებზე. და ასე რომ კეთილინებეთ და მომისმინეთ რასაც ვამბობ რა. მე არ ვაკეთებ აქ არც პოლიტიკურ განცხადებას და მიუხედავად მაგისა, მაქვს მე ამის უფლება რომ გავაკეთო პოლიტიკური განცხადებებიც, მუშა პროცესში მიმყავს ბატონო ირაკლი რა. ეხა მინდა რომ დავსვა, სანამ შემოვა ბატონო ლევან. არ შეიძლება. ახლა აბა რა, ვერ მივხვდი ლევან. რა გეჩქარება სადმე? ამაზე მნიშვნელოვან საქმეზე მიდიხარ? დღის წესრიგის წინ არ მით, დღის წესრიგის წინ არ მითქვია, დღის წესრიგი დამტკიცებულია. ახალ არა, ახალი საკითხი, აი მესმის ჭაჭათაუერი აჟიტირებული თემა იყო, ბერძენიშვილის მოხსნა დანიშნა აჟიტირებული თემა იყო, მაგრამ ახლა პლიაჟები საერთოდ არაფერ შუაში არა ამ დღის წესრიგთან და რატო განვიხილავთ მეთქი? ამას გეუბნებთ და სხვა რაც გინდა დააყენეთ საკითხი და გააკეთე განცხადება. ამას გეუბნები ადამიანო. ესე იგი თქვენ უნდა მასწავლოთ მე როდის უნდა ვთქვა და როდის არ უნდა ვთქვა? ხო და მადროვეთ ბატონო რა. საუბარ არა მადროვეთ ერთი წუთი რა. თქვენ შეიძლება ვაფშე არ გაინტერესებთ და გეჩქარებოდეს ახლა იმაზე მეათე ხარისხოვან საქმეზე. თურმე აბა ბიჭო 10 წუთით მეტი და იმაზე გაჩერდი. აწუხებს ეს პრობლემა მოსახლეობას და იმიტომ ო წესი ო ახლა წესი ნუ მასწავლი ბატონ ლევან თქვენ წეს და რიგს რა. ხო დავამთავრე კი არა ვაგძელებ ბატონო ირაკლი. ბატონო გიორგი მე მინდა რომ გთხოვოთ იგივე მახინჯოურის ტერიტორიაზე, იგივე გონიოს ტერიტორიაზე, იგივე ჩათვის ტერიტორიაზე მრავალწლიანი იჯარები რო გასცეთ, იმიტომ რომ ეს არის მოსახლეობის მოთხოვნა, მე თქვენ მოგიყვანთ ერთ მაგალითს. მაგალითად მახინჯოურში მოსახლეობამ შეკრიბა ფული, რომ პლიაჟზე ყოფილიყო ყავის დასალევი ადგილი და ისა 3000 ლარი ფული დახარჯეს, იმიტომ რომ ტურისტისთვის პლიაჟზე გასვლის დროს წვენი და ყავა რო დაელია. ამიტომ ვამბობ, იმიტომ რომ
ბიზნესისთვის ეს მიმზიდველი არ არის ერთწლიანი იჯარის გაკეთება. ბატონო გიორგი და დამიჯერეთ რა, ეს წინა წელსაც ვამბობდი ამას და წელსაც გავიმეორე. ეხლა მე მინდა ბატონო ირაკლი, შეიძლება ხო მოსახლეობის მოთხოვნა რო გავაჟღერო აქა. თქვენ ნებართვით. ჩაფში ზედა აჭყვის მოსახლეობას აქვს შემოტანილი განცხადება 80 ხელმოწერით. 40 ნომერის ხაზის გაგრძელებას ითხოვენ ბატონო გიორგი. სულ დღეში დაჭირდება ალბათ 3-4 რეისის გაკეთება. იმიტომ რომ 3 კილომეტრია ბოლო გაჩერებიდან პრესოკას ეძახიან უკაცრავად ამ სლენგისთვის. კი ხოდა ძალიან თოთ მიაღწიეთ ამ ამბავს ყურადღება. ვიცი რა შესაბამის სამსახურს მაგ დაეწერა ავტოტრანსპორტის სამსახურს ეს მუნიციპალური ხაზი არ არის. ბატონო თქვენ უნდა იცოდეთ ეს არ არის საქალაქო ტრანსპორტი, ანუ მე გულისხმობ ავტოტრანსპორტი, რომელსაც ქალაქი ანხორციელებს მოსახურებას თავისთვის, ავტობუსებს გულისხმობ მე. ეს არის სამარშრუტო ხაზები, რომლებთანაც არის ხელშეკრულებები დადებული. ანუ ეს საკითხი ვიცი მე, განცხადება შემოსული იყო ავტოტრანსპორტს. დავაწერე, მე გულისხმობ მერიის ავტოტრანსპორტის სამსახურს და მივიღებ მათგან მოსაზრებას, თუ რა ახლა მასე. არა, მე ბატონო გიორგი, მე მინდა გითხრათ, რომ ვესაუბრე ამ 40 ნომრის ბრიგადირებსაც, თვითონ მოსახლეობასაც და არც არაფერი არ დაჩერდება. თქვენ სამარშუტო ხაზმა გითხრათ, რომ მფლობელმა მერია გვიგრძალავს ამ მიმართულებით ხაზს. არა, მერია კი არ გვიგრძალავს, ისინი აღმოჩნდნენ კანონმორჩილი ხალხი, თუ მერია ამას გადაწყვეტს, ჩვენ ამას შევასრულებთ. და რაზე საუბრობ ჩვენ? მე ვთქვი, რომ ეს განცხადება შემოსულია ავტოტრანსპორტი განიხილავს მას და მივიღებთ გადაწყვეტილებას მეთქი და ცოტა დაგვაცლით? კი ბატონო, ცოტა დიდი დრო გადის და ამიტომ გეუბნებით. ბატონო გიორგი, რაც შეეხება ქონების გადმოცემას, საკრებულოს წევრებმა, მაგალითად ზაურ ახლედიანმა დააყენა ეს საკითხი მახინჯაურის სტადიონის გადმოცემა. იგივე ეკონომიკის სამინისტროსგან ვითხოვთ, რომ გადმოვიდეს ეს ტერიტორია და თქვენ მოითხოვოთ ეს ტერიტორია, რომ მომავალში აქ ინფრასტრუქტურული პროექტები ამ სტადიონის ირგვლივ შეგახსენებთ. ზაურ, დამეხმარე აბა. და თქვენ რაშვაში აქ და ზაურმა დააყენა საკითხი და არა, ზაურმაც დააყენა და მეც ვაყენებ ამ შემთხვევაში და ხოლმე შეიძლება თქვენაც გთხოვოთ ბატონო ირაკლი, რომ იქნება რაიმე შუამდგომლობა გაგვიწიოთ ფინანსსა და ეკონომიკის სამინისტროსთან და ეს ტერიტორია გადმოვიდეს თვითმმართველობის ბალანსზე. ასევე მინდა შეგახსენოთ ბატონო გიორგი, დევნილების დასახლება, იქ ყველანაირი საგარანტიო ვადა გასულია ბატონო გიორგი და ძალიან გთხოვთ, ვიცით რომ წერილები მიწერილი გაქვთ, ვიცით რომ წერილები არა და მგონი წერილია მიწერილი და კიდევ ერთხელ მიწერო წერილი, იმიტომ რომ გადმოვიდეს ეს უბანი დევნილები, ეგრეთ წოდებული დევნილების უბანი თვითმმართველობის ბალანსზე, რომ განხორციელდეს. იგივე მე პირდაპირ ვამბობ, რომ ძალიან ცუდად არის ნაშენები ეს სახლები რა. ფაქტიურად აი ყველა დღე რაღაც პრობლემები წამოყობს თავს და თვითმმართველობის პროექტებით, იგივე IP კორპუსის პროექტებით, თუ რაიმე შეიძლება რა გაკეთდეს, ამ ხალხმა უნდა ისარგებლოს ამ შეღავათებით, მე ასე ვფიქრობ. დიდი მადლობა დაგავშირებით. დიდი მადლობა ბატონო ლევ გოდიში, ბატონო ირა ისა გიორგი. დიდი მადლობა ბატონო ლევან, რომ მოისმინეთ და ბოდიში გიხდით, რომ 10 წუთი დააგვიანეთ, სადაც მიდიოდით. ბატონო თავშდომარე, დიდი მადლობა ქალბატონო. უბრალოდ არ შემიძლია ესა ელემენტარული პატივისცემა ჩვენივე დაწესებული რეგლამენტის მიმართ. დღის წესრიგი არის დღის წესრიგი და ვალდებული ვარ თითეული პატივი ვცეთ ჩვენს წესებს. როდესაც საკითხია, მაშინ განვიხილოთ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებული, ეს იყო მხოლოდ ჩვენი მოწოდება. და იუმორი და სარკაზმი ყველა საკმაოდ გვაქვს. მადლობთ. რაც შეეხება დევნილების თემას, გითხარით მე თქვენ არაერთხელ მივწერეთ წერილი. სამართლებრივად თუ კი მოგვარდება ეს საკითხი, შენობა ნაგებობა ბალანსზე ვერ გადმოეცემა. ერთი წუთი ტერიტორიაზე არ არის საუბარი, სამართლებრივი საკითხი უნდა მოგვარდეს, შეიქმნას უნდა ამხანაგობა და ამხანაგობა თუ შეიქმნება და თვითონ ამას გააკეთებს მოსახლეობა იმ სამართლებრივ ჩარჩოების გათვალისწინებით, რაც გვაქვს დადგენილი პროგრამულად, მაშინ ისარგებლებენ იმ პროგრამებით, რომელიც აქვს IP კორპუს და რომელიც ვრცელდება დანარჩენი ბათუმის მოსახლეობაზე, სადაც არის შექმნილი ამხანაგობები. ახლა თავზევით მე ვერ სტადიონზე პირველად მესმის ახლა თქვენგან რა. დევნილების უბანში ბატონო თქვენ
თქვენ უნდა გახსოვდეთ ძალიან კარგად, რომ კერძო კომპანიების დახმარებით, საკუთარი რესურსით თუ რაღაცნაირად, ისიც უნდა გახსოვდეს არჩევნების პერიოდამდეც, არჩევნების პერიოდის მერეც ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ სხვა რესურსის გამოყენებითაც ჩვენ მაგ ეს სტადიონიდან დაწყებული იყო, გასართობი იყო, ანუ საშუალება, ისაც საშუალება. ვიცი რომ თქვენ პრემიას აღებულო არც დანამასდა. რატო ვიგებ ამხელა ვალდებულებას დევნილების უბანზე, რომ ჯიბიდან აკეთოთ სტადიონის ისა და ჯიბიდან აკეთოთ მეთქი კიდე ერთხელ. ჩვენ ხონდა საშუალება დაგვეკეთებინა მეთქი რაღაცეები და ბატონო გიორგი თუ ესე გაწუხებთ ჩემი ხელფასი ბატონო დააყენეთ საკითხი თქვენ შემოგვიგებთ მე დაგიყენე პირადად დაგჭებით მადლიერი ამ საკითხს გადავისმით მე დავაყენე ბატონო პირადად თუ გახსოვთ საკრებულოს ხდომაზე მე თქვენ გითხარით რომ თქვენ ხართ ამ ქალაქის მერი და ხელფასიც უნდა აიღოთ პრემიაც და დანამადეც იმიტომ რომ სტუმარი როცა მოდის სტუმარს მასპინძლობას უწევთ თქვენ ბატონო გიორგი მე მომდევნო მომდევნო საკრებულოს ხდომა იქნება ჩემი თხოვნა იქნება ეს საკითხი რეგლამენტის გარეშე დააყენეთ უბრალოდ და გააჟღერეთ დააყენებული მქონდა და კიდე ერთხელ გააჟღერეთ სამჯერ გითხარით უკვე ამის შესახებ და მე მინდა ერთი რამე გითხრათ რომ მაგ ბატონო გიორგი ჩვენ წინა საარჩევნოდ ერთად რო ვიყავით მისული მაგ იყო დაპირება რომ ეს ტერიტორია გადმოგვეცემა ჩვენ აქ გავაკეთებთ აფთიაქს და საზოგადოებრივ ობიექტებს დავამატებთ თქვენ სიტყვა სიტყვით მახსოვს მე მყავს ახლობელი რომელიც აქ შეიძლება გააკეთოს რომელმაც შეიძლება გააკეთოს აფთიაქი იმიტომ რომ დღესაც მაღაზიის პრობლემა პურის ყიდვის პრობლემა აქვს აბუმბას და დღესაც იგივე მოსაზრებაზე ვრჩები მაგრამ არსებობს საკანონმდებლო ნორმები კიდე ერთხელ ვამბობ ხელ შეუწყობ მე მოსახლეობასაც შევხვდი და მოსახლეობის ნაწილსაც იქედან საინციატივო ჯგუფსაც და უთხარი ყველა შემთხვევაში პროექტი იქნება დაპროექტება იქნება ხარდაჭერა იქნება ვთქვათ მოზიდვა იქნება მცირედი ინვესტიციის მაინც და სხვათა შორის გვაქვს რაღაც პროექტი გრანტთან დაკავშირებით რომელთაც შეიძლება ეს განხორციელდეს და ის მოსახლეობა დასაქმდეს მაგრამ კიდე ერთხელ გეუბნებით არის საკითხი რომელსაც ჩვენ წვეთ რომელსაც ჩვენ ვერ წვეთ და ძალიან კარგად იცით. ხო და მაგას გეუბნებით აგე რა ბატონი ნუკრი იურისტი. გავიგე, გავიგე, იურისტი ხავ და დაიწყეთ ეს ესა რა ქვია წარმოება რა. როგორ არის მადლობ, მადლობ. გადმოიცეს ეს ტერიტორიები. მადლობა კიდევ ერთხელ მოთმინებისთვის. დიდი მადლობა. მოგლედ გადავიდეთ დღესასიგით გათვალისწინებულ საკითხებს. პირველი საკითხი სახელმწიფო და ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნორმატიული ფასის დადგენის შესახებ. მოხსენებელი ბატონი გოგა. მოგესალმებით. წარმოგიდგენთ დადგენილების პროექტს, რომელიც ითვალისწინებს ბათუმის ტერიტორიაზე სახელმწიფო და თვითმმართველობის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთის ნორმატიული ფასის დამტკიცებას. აღნიშნული განპირობებულია იმ გარემოებით, რომ ყოველ წლის დასაწყისში არაუგვიანეს თებერვლისთვისა კანონის მოთხოვნა არის, რომ მოხდეს ხელახალი დამტკიცება ფასების. წარმოდგენილი დადგენილების პროექტით გასულ წელთან შედარებით მიმართებაში, გასულ წელს არსებული ფასებთან მიმართებაში არაფერი ცვლილება არ არის გათვალისწინებული, არც ზონირების რუკაში და არც ფასების კუთხით. ფასები ცენტრალურ ზონაში წარმოდგენილია 405 ლარით და დაბალი დაბალი ფასი პერიფერულ ზონაში არის 20 ლარი და 25 თეთრი. თუ რაიმე შეკითხვები გექნებათ, შეგვიძლია გიპასუხოთ. კითხები გააქვს. შუალედურში რამდენია? ბატონო? შუალედურში 108. ბალო. ერთი კითხვა, ყველაფერი შეება ისე როგორც იყო, ხო? დიახ. კარგი, ვაყენებ კენჭის ჭყაზე. მომხრე. წინააღმდეგი, ბალო, ერთხმად მიღებულია. მეორე საკითხი, თვითმართველი ქალაქის ბათუმის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის დამტკიცების თაობაზე. თვითმართველი ქალაქის ბათუმის საკრებულოს 2009 წლის თებერვლის 27 აპრილის დადგენილი ცვლილების შეტანის შესახებ ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დადგენილი პროექტი. ბატონი ირაკლი ახალაძე. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ. თვითმართველი ქალაქ ბათუმის საკრებულოს 2009 წლის 27 თებერვლის ნომერ 4-1 დადგენილებაში მიწათსარგებლოს გენერალური გეგმის დამტკიცების თაობაზე ცვლილებების შეტანის სანჟირო ნაწილის საავტომობილო გზების სადა ქუჩების დასაპროექტებელი ნაწილის დასამტკიცებლად ახალი ადმინისტრაციული წარმოების დაწყების თაობაზე მოგეხსენებათ რომ 2015 წელს გათვალისწინებული იყო 80000 ლარი დაახლოებით 40 კილომეტრი
საპროექტო საავტომობილო გზებისა და ქუჩების და პროექტებისათვის, რომელშიც რაზეც ჩატარდა ტენდერი და გაიმარჯვა შეპესე აჭარსპეც პროექტმა დირექტორ ჯემალ გოგიტიძე, რომელმაც დაამზადა ეს პროექტი და შესაბამისად ქალაქბათუმის მუნიციპალიტეტის მერიამ მიიღო ჩაბარების აქტით მიიღო ეს პროექტი. შესაბამისად ეხლა იწყება ადმინისტრაციული წარმოება 20-დღიანი პერიოდით, რომელიც უნდა გამოქვეყნდეს ქალაქბათუმის მუნიციპალიტეტის მერის ინტერნეტ გვერდზე და გაზეთ აჭარაში და 20 დღის განმავლობაში მოხდება საჯარო განხილვა წარმოდგენილი პროექტის დასამტკიცებლად. შესაბამისად ეხლა არის ადმინისტრაციული წარმოების დაწყებაზე განკარგულების პროექტი. რაზეც გთხოვთ მხარი დაგვიჭერეთ. კითხვები გაქვთ? ბატონ ირაკლი, მოსახლეობა შეეძლება თავისი მოსაზრებების წარდგენა ამ წარმოების პერიოდში თუ არა? რა თქმა უნდა, 20-დღიანი ადმინისტრაციული წარმოების პერიოდი იმისთვის არის, რომ წარმოადგინონ მოსაზრებები ნებისმიერ დაინტერესებულმა ჯგუფებმა. შესაბამისად კიდე მერე 10-დღიანი პერიოდი იქნება განხილვის და შემდეგ უკვე გამოვა საკრებულოს სხდომაზე. ერთ ვისურვებდი უბრალოდ, მე ესმის რომ შეიძლება მოცულობითი დოკუმენტი იყო და იმითო ვერ გადმოგვეცეთ საკრებულოს წევრებს, მაგრამ საზოგადოებისთვის ნათელი რო გახდეს, რაზეა საუბარი, საჯაროებისკენ მინდა მოგიწოდოთ და რა თქმა უნდა გამოქვეყნდა იქნება თუ სიუჟეტი, არა მხოლოდ ტექსტი, არამედ რუკაც გამოქვეყნდება და თუ უკვე დაზუსტებულ ფორმატში იქნება საჭირო ელექტრონულადაც თქვენ წარმოგიდგინეთ უკვე და გაზეთშიც გამოქვეყნდა, უბრალოდ იქ დაზუსტებული საკადასტრო ტერიტორიები არ გამოჩნდება, იმიტომ დიდ არეალს მოიცავს ტერიტორიას. ხო და იქნებ რაღაც სივრცეები მოვაწყოთ ასეთი საჯარო დოკუმენტების გამო. კი ბატონო, აქვე შეიძლება ამ დარბაზში ან ნებისმიერ სხვა დარბაზში უკვე ჩვენება და ნებისმიერ. მე როგორც მახსოვს, ზოგადად საქართველოს კანონმდებლობით ადმინისტრაციულ შენობის ფოიე უნდა იყოს სწორედ ამ ტიპის დოკუმენტების გამოსაფენად გამოყენებული, ეს ერთი და დანარჩენი ეს ინტერნეტია თუ სხვა საშუალებებია უნდა გამოვიყენოთ. კი, ადმინისტრაციულ წარმოებას ითვალისწინებს მაგასაც. შეიძლება. ერთადერთი რის გამოც უბრალოდ არ ღებულობ ამ საკითხში მონაწილეობას და არც ის ვამბობ და არც არას, არის ის რომ დოკუმენტი მიუხედავად ბევრი თხოვნისა ვერ მოხვდა ჩემთან ელექტრონულ ვერსიაზე. დისკი წარმოდგენილი იქნა ბატონო გიორგი. რაღაცა ჩემამდე ვერ მოაღწია. რუკებიც არის და ჩვენ სამსახურში შეიძლება იმიტომ დეტალურად ვინმაზეა ფოსტაში ჩაიგდებს დამპირდნენ და იმის მერე ველოდები და არა დისკი გადმოგეცით ბატონ თენგოს გადმოიჭ და თენგო ბატონ თენგო აი ნუ მოკლედ არა ეს წარმოება რო დაი იმედია დაკიცების დროს დაგიჭერთ ხარს ეხლა უბრალოდ ამის გამო ვიკავებ თავსო ბეურჯებ ქონდა ეს არის წარმოების დაწყებაზე ბატონ გიორგი წარმოება დავიწყოთ და განხილვა შეიძლება თქვენ აზე იწყებ წარმოება ეს ვერ მის სამწუხაროდ ბოლომდე გოდიში მოკლედ არგით ვაყენებ კენჭღაზე მომხრე ინაუდეგი მადლობთ მიღებულია. მესამე საკითხი აიბი ბათუმის ბულვარის დაფუძნების შესახებ, ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერის თანხმობის მიცემის შესახებ. აღსანებელი ბატონი გოგა. სადა გოგა? აკლეთ კარგი შემიჩნდა იყო. ერთი რაღაცა არის რა, ჩვენს მუნიციპალიტეტში ძალიან ბევრი სტუმარი შემოდის და სამარცხვინოა, როდესაც არ ვიტყვი ეხლა. თქვენ ყველამ იფიქრეთ, ვინ შეიძლება ამას აკეთებდეს? ხო, სიგარეტის ნამწვევები ქოთანში იყრება და სიცხულია უბრალოდ. ან აუძალოთ ადმინისტრაციულ შენობაში სიგარეტის მოწევა. როგორც კანონითა აგზავნილი. როგორც კანონი არ ეკითხება. ეთქობა რესპუბლიკელები არც ერთი არ ეწევით ბატონო. მაგრამ მაგაზი არ არის, მოწევასაც მისი წესი აქვს. მოწევასაც მისი წესი აქვს. ამისთვის არის ადგილი და უხერხულია უბრალოდ ნამწვევები რო არის საყვავილეში. ევროპელები შემოდიან. კანონით არის ბატონო ირაკლი აგზავნილი. ისედაც აგზავნილი. მოდიში და ჯარიმას ითვალისწინებს და ზედამხედველობის სამსახური წერს ამაზე ჯარიმას. მოდიში და ამ ჩართვისთვის. ალო ისმენ ბატონო გოგა. წარმოგიდგენთ განკარგულების პროექტს, რომლის მიხედვით ბათუმის მერს თანხმობა ეძლევა, რომ დააფუძნოს აიბი ბათუმის ბულვარი, რომლის ფუნქციონირება ფაქტიურად დაიწყება 2007 წლის 1 იანვრიდან
მანამ ასევე მერიას ევალება, რომ მომავალი წლის ბიუჯეტის ფორმირებისას გავითვალისწინოთ ბულვარისათვის საჭირო ასიგნებები და ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროსთან გაფორმდეს მემორანდუმი, სადაც გაწერილი იქნება თუ როგორ რა დღადაში მოხდება ქონების დაბრუნება თვითმმართველობისათვის. კითხვები? შეკითხვა შეიძლება შეკითხო ბატონო. მე არ ვიცი ვინ გამცემს პასუხს, მაგრამ ალბათ უფრო ძველი ნობა. მაინტერესებს როგორ იყო დასაბუთებული ბულვარის გადაცემა მერიიდან ფინანსთა სამინისტროზე, ფორმულირება მაინტერესებს უბრალოდ, იმიტომ რომ შეიძლება სწორი იყოს ის მაშინდელი გადაწყვეტილება და შეიძლება ახლაც ისევ მხარი დაუჭიროთ ჩვენს და ხალხმაც, საზოგადოებამაც. კი, როგორ არის ფორმულირება თუ იმ საქსოს? ბატონო ირაკლი, ან თქვენ, ან ბატონო გიორგი, იქნებ თქვენ გახსოვთ. უკაცრად ემახსოვრება ფორმულირება რა იყო ალბათ. სიტყვას თვით არ მახსოვს, ხელშეკრულებაში რა წერია, მე შემიძლია ვიზას შეწონილობიო რაღაცა ჩემის ტყვეებით მოგიყვეთ რა იყო. საუბარი იყო იმაზე, რომ აჭარისთავრობას ბულვარი გადაეცემოდა კონკრეტული პირობებით, მათ შორის იმ პირობებით, რომ უნდა მოეღლო რაღაცა ფული დაეხარჯა იქ და განევითარებინა და ასე შემდეგ. რასაც აჭარისთავრობა ახორციელებდა კიდე წარმატებით და მინდა გითხრათ, რომ კილომეტრი და 200-დან დღეს რო ვიძახით, რომ ბათუმის ბულვარი 8 კილომეტრზე არის ასული, ზუსტად ამ ხელშეკრულების მერე მოხდა ეს ყველაფერი. ანუ ვიზა შეწონილობა იყო ის, რომ აჭარისთავრობას ჰქონდა ფული, რომლის დახარჯვის ვალდებულებასაც თვითონ ამ თემაზე იღებდა, ოღონდ იმ პირობით, რომ მნიშვნელოვანი რაღაცები უნდა ყოფილიყო შეარჩუნებული და მოვლილი ნაპატრონები. ეგ არის ისე. რაღაცა ჩემი სწრებით მოყოლი და ტექსტში როგორ ეწერა, გოგა გეტყვის ალბათ, ემახსოვრება როცი. მე მაინც მეჩვენება, რომ რაღაცა თავსმოხვეული გადაწყვეტილება იყო და მერი ალბათ მაინც არ იქნებოდა მომხრე, იმიტომ რომ თვითონ მოსახლეობასაც უკვირს, ვინც ამ კანონებშიც კი არ ერკვევა, ისინიც კი განცვიფრებული არიან რაშვაშია ფინანსთა სამინისტრო ბათუმის ბულვართან. ბატონო, ის რა ქვია, ბატონო ამას, რატო ერთს მიტყვი კიდე და მორჩე, ბოდიშვი. რატო არისმებოდა ეს კითხვები ამდენხანს? მარტივად როცა ირაკლი ჩავლეიშვილი ამას აუბრობდა ბათუმის საკრებულოში. ვინ გაბედავდა? რა ვიცი, ბატონო. ქალიების დათმას ბედავდით რუსთაველზე და კითხვის დასმას როგორ ვერ ბედავდით ახლა? ამომთავრებინეთ გეხოთე. ამომთავრებინეთ. ხო, ნუ ახლა თქვენ მეკითხეთ და ვის უპასუხო ვეღარ ვიხდი მაშინ. მოკეთ, ამომთავრებინე გეხოთე. მოკეთ, ბატონო ამას, არსებობდა სხვა ტიპის ურთიერთდამოკიდებულება, ჩემი აზრით, ჯანსაღი ურთიერთდამოკიდებულება აჭარისთავრობასა და ბათუმის მუნიციპალიტეტს შორის, რომელიც ამ ტიპის საკითხებს არ წარმოშობდა ხოლმე. თუ აჭარისთავრობა მავნებლობდა ბათუმის ბულვარში, ერთი არ მავნებლობდა, მაგრამ თუ მავნებლობდა, სხვა ტიპის გადაწყვეტილება ექნებოდა მარტივად მიღებული. ჩვენ რატო გავაუქმეთ? იმიტომ რომ ჩვენ რაც უთხარით აჭარისთავრობას, არაფერი არ გააკეთა, ეხლა რატო დადგა ეს საკითხი? მე მოხსენებაში ვიტყვი ამას, იმიტომ რომ ქალაქის მერმაც კი არ იცოდა, ისე გააუქმეს შუა ალია ბათუმის ბულვარში. ანუ ამ ტიპის ურთიერთობა ხო არ არსებობდა? ეგ ამიტომ საზოგადოებისთვის მანდამაშ დიდი ინტერესისაგან არ წარმოადგენდა ვინ მართავდა ბულვარს, თავი იყო რომ ბულვარი განვითარებულიყო. ეხა დადგა, იმიტომ რომ ეხა შეიძლება პრობლემა. კომბინატი რო გააკეთეთ, მერიას თანხმობა მიცემულია? მე დასაწყისში ვთქვი ბატონო ირაკლი, სხვა ტიპის ურთიერთდამოკიდებულება არსებობდა თქო. ხო და ხო და ამაში ამოიქეთ პასუხით შეიძლება. მე მომწონს კომბინატი, მაგრამ თანხმობა. ხო, მე თანამოხსენებელი ვარ, დავამთავროთ მოხსენებელთან კითხვები, დავამთავროთ და გამოვალ და მე ვილაპარაკოთ მაგას. მაინც ისა ერთი ცოტ ბატონო ამას. მეც ბატონო ამას. ბატონო ამას. გიოვა, მეც მინდა ისა რა ქვემას პატარა მცირედი კომენტარი გავაკეთო, უბრალოდ ძველი დრო გამახსენა გიორგიმ და იმ პერიოდში მე მახსოვს, ახლა მუნიციპალიტეტში არ მუშაობდი, დაცვის პოლიციის უფროსი ვიყავი აჭარის და მახსოვს ორჯერ მოხდა ბულვარის დაბრუნება, გადაცემა, დაბრუნება, გადაცემა, იმიტომ რომ მე მქონდა უშუალო შემხებლობა და პრობლემები შეეკრა ჩემს სამსახურს დაცვასთან დაკავშირებით, ხელშეკრულებებთან დაკავშირებით და სიმართლე გითხრათ, დღემდე ვერ ხვდები, ანუ ასიგნებების ნაწილში თუ ეს შესაძლებელი იყო, ანუ თუ ცენტრალური ხელისუფლება ვთქვა, ან საპრეზიდენტო ფონდი, ან აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა გამოყოფდა ამისთვის თანხებს, ხო ასიგნება ხო ხდებოდა? კი ბატონო, ზოგიერთი რომ ამბობს, უნიათო ხარ, ვერ აკეთებ, კი აკეთებ, ჯერთი რა გქონდა რომ გააკეთო? თუ ესეთი თანხების გამოყოფა ხდებოდა, ხო ჩვეულებრივად ბიუჯეტიდან იყოფოდა ეს თანხები, თუ ერთ შემთხვევაში მართავდა მერია, მერე ისევ აჭარის ეკონომიკის სამინისტრო, მერე ისევ მერიას დაუბრუნდა და ისევ აჭარის ეკონომიკის სამინისტროს დაუბრუნდა, მე უბრალოდ შეკითხვას ვსვამ, მეც ვერ ხვდები მართლა და პასუხიც ვერ მივიღე. ისე როგორც ქალაქის ადმინისტრაციული საზღვრების გაფართოებაზე, თუ კი თანხა არის, რატომ ვერ მართავს? ხო
შეპესეც ქონდა ბულვარს და ხელმძღვანელებიც ხავდა გვარები და სახელები მახსოვს, თუმცა ის ქალაქ შემადგენლობაში იყო და ჩვეულებრივად იხარჯებოდა ფული, ჩვეულებრივად კეთდებოდა, კეთილმოწყობაც ხდებოდა და ასე შემდეგ. უბრალოდ პრინციპს ვერ ხვდები მეთქი, ახლა მეც მაინტერესებს იგივე, მაგრამ პასუხი ვერ მივიღე. ამიტომ თავრობამაც ჩათვალა საჭიროდ, საკრებულოს ინციდენტიც იყო და გადაწყდა ეს საკითხი საბოლოოდ, ხო? ახლა ვიზრუნოთ უნდა იმაზე, რომ როგორ გავაკეთოთ მობილიზაცია თანხების, როგორ მართოთ ბულვარი და იმის შემდეგ, რაც დამთავრდება სამუშოები, რა ექნება ბულვარის გასაკეთებელი, ქალაქთან ერთად, საკრებულოსთან ერთად გადავწყვიტოთ ეს საკითხები. ბატონო გიორგი, თანხების მოყოლებაზე არ ფიქრობს ისა თავრობა? აბა რა ვთქვი ახლა მე, თავრობას ამბობთ ხო, მე ქალაქს ვამბობ. დღეს დღემარეობით, არა, ყველგან გაჟღერდა რომ თანხების მობილიზებას გააკეთებს მერია და მზად იქნება. არა, არა, კობაბატონო, კობაბატონო, მე ჩვენ ჯერ გავთვალოთ უნდა ერთი წუთი. სუბსიდირება საიდან გვა? კობა, რატო სვამთ ამ შეკითხვას? მე ვერ ვთქვი. არ გვაძლევს. არა, წუთით რა შეკითხვას მისვამ ჯერ? არ გვაძლევს, რას მეუბნები? მე დაფი დამამთავრებინე ერთი წუთი, დასქვია მაძლევს. ჯერ ხო აქ დასამთავრებელი ის კაპიტალური პროექტები, რაცა იმის მერე ვამბობ. იმის მერე ჩვენ სუბსიდირება ჩვენი ხო გვაქვს? გვაქვს ჩვენი შემოსავლები, გვაქვს საქართველოს ფინანსთან. ხო და მაგრამ აჭარის თავრობისგან გაჟღერდა? აჭარის თავრობა მე აიპი შენახვაზე არ მომცემს ფულს, თორე კაპიტალურ პროექტებში ფულს რომ აძლევს, მე იქ ბულვარის ალეის გაგრძელებას ჩავდებ თუ შადრევნის გაკეთებას, მაგას რა მნიშვნელობა აქვს? ანუ ეს ჩვენი განსაზღვრი იქნება. ანუ აპირებენ მასებს. ანუ არა, მე რატო ვამბობ, იცი ბატონო გიორგი? ჩვენ კობა კიდე ერთხელ გიხსნი. აიპის შენახვაზე ჩვენ თანხას არავინ არ მოგცეს, ჩვენ იქ უნდა შევინახოთ. მაგრამ კაპიტალურ ხარჯებში თავრობა ყოველთვის გაძლევს და იმ კაპიტალურ ხარჯებს მე ბულვარის შენახვაზე გამოვიყენებ თუ თქვა სხვა პროექტის განხორციელებაზე, ამას ჩვენ გადავწყვიტავთ მე ერთად. თუ რას ქვია შეკითხვა, გაძლევს თუ არ გაძლევს? არა, მაშინ მეორენაირად დავსვა. აჭარის თავრობა ამოსო 10 მილიონს, 5 მილიონს წლიურად ხარჯავს ბულვარზე, ხო დღეს? და ამისთვის თანხებს ნახულობს თავის ბიუჯეტში, აჭარის ბიუჯეტში. აცი მაინტერესებს, როცა თუ კი ანუ ეს მინუს 5 მილიონი იქნება ბულვარის. ოღონდ 10 პირობითად ბატონო ერაკლი შეიძლება ერთ კომენტარს გა 10 მილიონის პროექტი ვთქვა და არის დაგეგმილი, ხო სიტყვაზე? 10 მილიონი სამუშაო შესრულდა, ანუ გარკვეული სამუშაო ბულვარში რაც იყო ვთქვა 80%-ის მოცულობა, მოდი ასე ვთქვა, ფილა შეიცვალა, გარეგანათება შეიცვალა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო შესრულდა ეს სამუშაო? ხო შესრულდა? დარჩება ვთქვა ნაწილი რაღაცა მილიონის თუ 2 მილიონის შესრულებელი. აპელირებას იმაზე ნუ კი აკეთებ, ადმინისტრაციის შენახვა ერთია და დაგეგმილი კაპიტალური პროექტები რაც შეიძლება გააკეთო, მივიღებთ ამ ბულვარს და ნახავთ შეიძლება 500,000-ი შეჭება გასაკეთებელი. ადმინისტრაციის შენახვა სხვა არის კიდე. გასაგებია. ნუ ანუ ყოველ შემთხვევაში რაღაცა თანხები მოგვიწევს ჩვენი ბიუჯეტში მოძებნა იმისთვის რომ ეს გავაკეთო და ამავე დროს მაშინ ბატონო გიორგი, უბრალოდ რა მიკვირს იცი? თქვენიც მიკვირს ალბათ და საკრებულოსიც და აჭარის მთავრობის ხო საერთოდ ყველაფერი მიკვირს უკვე, იმიტომ რომ თუ კი ტურიზმის დეპარტამენტი გააჩნია და ბათუმში ტურისტულ ღონისძიებებს გვიგეგმავს, მაშინ ბულვარი რაღაცა ჯიუტობის თემაა, რომ აი უფულოდ მოგცემ ჯამ ბულვარს და კონდეთ თქვენ და თქვენი პოვეთ ფული და მე თუ რამე მერე დაგეხმარები და რაღაცა ზევიდან გვიყურებს ძალიან და ამ დროს ჩვენ ტერიტორიაზე აქვს საინფორმაციო ცენტრები, ჩვენ ტერიტორიაზე ყიდის ბალაძე და დაგვიგეგმა უკვე კოშკების მშენებლობა, როდესაც მერია შეიძლება არქიტექტურის სამსახური დღესაც არ იყოს აზზე, რისკეთება უნდა ჩვენი თანხმობის და მუნიციპალიტეტის ინტერესების სრული უგულვებელყოფა გააკეთა, როცა ადლიაში მიწები გაყიდა, რომელზეც გზები იყო დაპროექტებული. ბოლოს და ბოლოს ისა რა უნდა ხაბაძეს გავიდეს? ანუ ბულვარზე ფულს არ გვაძლევენ, ხო გასაგებია, იმას ნაკლებს გვაძლევენ ვიდრე ანუ მიწები. ბატონო გობა, ეხლა თქვენ ცოტა თემას გადაუხვიეთ, ეს ერთი. მეორეც, მე მთავრობის თავმჯდომარესთან მაქვს საუბარი, ყოველდღიური საუბარი. და მაგ რაღაც საკითხებს ახლა რაზე მაგი, ხო? არა, გეტყვი ერთი წუთი, რაც გაინტერესებს თქვენ იმ ნაწილში მე გეტყვი და დანარჩენი ალბათ თქვენს სვენას და იმას შეავსებს მე და არც არის საჭირო. ამიტომ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც შეეხება ბულვარის გადმოცემას და სუბსიდირებას, ესეთი განცხადება მე არ გამიგია, რომ მოგიგდებთ და გააკეთეთ რა. პირველად მესმის ისე თქვენგან ეგა. მე მართლა გეუბნები. არა, რაც არ უთქვია იმას ამბობ აბა?
ბატონოგია, აჭარის თავრობა ბეუნება ერთი ცნობილი ადვოკატი იყო კონი ასეთი სამი ფრაზით დაამთავრა. ახან დავაბრალეთ იმითო გიპასო. ბატონოგია, აჭარის თავრობა ბეუნება რომ თუ ჩვენ კი მოგცემთ ია ზაპონჩილ გასパდაო რა. ავთქვა ახლა მეტი. ფული არ გაქვთო? თქვენო მოძებნეთ ფულიო და მე მოგცემთო. ასე არის ხო? და თქვენაც იგივეს არაცხადებდით. ბატონო ირაკლი. თუ მოცემა უნდა. ბატონო იმ ფულს საკითხი, ეს საკითხი. ყოველდღურად გეკმავ და გადმოგცემ. ბატონო რამას ძანეთ. ეს საკითხი ფინანსირების და სხვა საკითხების ჭრილში არ დამისვამს, უბრალოდ მაინტერესებდა მე ფორმულირება, როგორი ფორმულირება მოხდა მაშინ, რომ თუ შეცდომა იყო, მომავალში სამისთანამ ძგავსი რაღაც არ დაუშვა ჩვენ. იმიტომ რომ პრეცედენტიც იყო კიდევ რომ ბოტანიკური ბაღი ჩამოერთვა მეცნიერებათა აკადემიას და გადაეცა მერიას. შეიძლება ესეც სწორი იყო, მაგრამ არც ამას არ ვაყენებ სადავოდ მე. მე ახლა ამ წარმოდგენილ პროექტს ვემხრობი, მაგრამ უნდა ვიცოდეთ რა მოხდა, როცა ასეთი დიდი ხმაური არის და მოსახლეობა ასე დიდად განიცდის ამ ამბავს. პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიცოდეთ ამის მიზეზი და შემდეგ აუხსნათ მოსახლეობას რაშია საქმე. ამიტომ დავსვი მე ეს საკითხი და არა იმიტომ რომ ვინ დააფინანსებს, როგორ დააფინანსდება, ეს ჩემი საქმე არ არის, ამას თავისი მაკონტროლებელი ყავს და ამას თავისი შემკითხველიც ყავს. აი ეს იყო ჩემი მიზანი მხოლოდ, მეტი არაფერი. მადლობელი ვარ. კი პასუხობ ბატონო რამაზ, ესე იგი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბატონი ირაკლი თქვენთან თუ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მიერ დაფუძნდა საჯარო სამართლის იურიდიული ბათუმის ბულვარი და იმავე განკარგულებით მუნიციპალიტეტს ეთხოვა, რომ ლიკვიდაციის პროცესი დაეწყო ბათუმის მართვაში არსებული აიპისა და ამავდროულად ქონების გადაცემა მომხდარიყო ახალ დაფუძნებულ სიპისას. ეს იყო მოტივაცია. ბატონ რამაზ, ახლა დასვით ეს საკითხი ამ წილში დავაპირე, ამიტომ გამოსა. თორე იცი თქვენ, ჩემი პათოსი ყოველთვის მინდა ვილაპარაკო მომავალზე და ხშირად მაინც გამოდის წარსულზე ლაპარაკი და კარგი არის, რომ სოვანი ადამიანებიც არიან საკრებულოში და ბევრი რაღაცები გვახსოვს ჩვენ და ბევრ რაღაცებს ვიხსენებთ უდიდესი პატივისცემა თქვენს მიმართ. ეხლა რაც შეეხება იმ პერიოდს, დიახ, რაღაც მონაკვეთში მეც ვიყავი ხელმძღვანელი და სანამ ხელმძღვანელი ვიქნებოდი, ვიყავი საკრებულოს ფრაქციის თავმჯდომარე წევრი. როდესაც მოხდა, ბატონი თემურიც საკრებულოს წევრი იყო და იმ მომენტს ვიხსენებ, როდესაც ხდებოდა ბულვარის გადაცემა. მაშინ ჩვენ ორი კინკილა კაცი ვიყავით ოპოზიციაში და წინაამდეგ მივეცით ამ გადაცემას მხარი. ეს საზოგადოებისთვის რო იყოს, თუ ყველა მარიცის და წინაამდეგი ვიყავით იმიტომ, რომ ჩვენ ფიქრობდით, რომ მაშინაც ბათუმის თვითმმართველობას ჰქონდა ის რესურსი, რომ თავისუფლად ემართა ბულვარი და თუ რაიმე ეფექტური პროექტები იქნებოდა გასაკეთებელი, ბათუმის თვითმმართველობა ამას ძალიან კარგად შეძლებდა და ტრანსპარენტულობისათვის, საზოგადოებისთვის, რომ ყოფილიყო უფრო მეტი ინფორმაცია თუ რა კეთებოდა ბულვარში, აჯობებდა. ამიტომ მივეცით წინააღმდეგ მხარი, დაუჭირეთ მხოლოდ იმას, რომ დარჩენილიყო ბათუმის ბულვარი ბათუმის შემადგენლობაში. აქ საკითხი ასე იდგა მაშინ, რომ ეფექტური მართვისთვის, მაგრამ რაღაც მომენტებში არ შემიძლია რომ არ თქვა და ობიექტურობა მოითხოვს, რომ ძალიან კარგი რაღაცა გაკეთდა პრომინანტის სახით ბათუმის ბულვარის გაგრძელება. მიუხედავად იმისა, ოპოზიციაში ვიყავი, მაშინ დაუჭირე მხარი ბატონ გიორგი დამეთანხმება, მაგრამ აქ იყო, აი ნახეთ, საზოგადოებრივი ჩართულობაზე. დღესო დიდი აჟიოტაჟი არის, ატეხილი საზოგადოება მიცის, არ გვეკითხებია. პრომინად ისე გაკეთა, არავისთვის არ უკითხავთ. არც კულტურული მემკვიდრეობისთვის უკითხავთ. და ხმამაღლა თუ ესწრებოდება, ბატონო, გეთქვათ, ხმამაღლა ბრიფინგი მოგეწვიეთ. თავის დროზე სამინისტროს ქვეყნ ერთი წუთი იპასუხებ მაშინ რა. საკითხები რო შემოლაპარაკო, შენ რო ლაპარაკო, მე გისმენდი. ერთი წუთი. აი მაშინ მაგასაც გეტყვით. თქვენ რომ თავრობაში მუშაობდით, ბევრი რაღაცები, მაშინ ყველაფერი მოგწონდათ? რატომ არიღებდით ხმას და ახლა აქედან გამომდინარე, ჩვენ რომ საკრებულოში ვიყავით, ამას ჩვენ არ ვიცი. თუ როგორ გონიათ, არ ვამბობდით მაგას? რამდენჯერ ამბობდით? როგორ საცაა? ყოველთვის ვამბობდით. თქვენგან განსხვავებით, როდესაც თქვენ თავრობაში იყავით. ახლა მაგაზე ნუ ხარ შეგვედავებით რა. კარგი,
ჯაბა, მე თქვენთან პაექრობაზე არ ვაპირებ რა. მე ჩემი პოზიცია მინდა დავაფიქსირო. პრომინადი კარგი გამოვიდა, მაგრამ ხალხისთვის არ უკითხავ. პროცედურები არ გაგვივლია, არ დაცულა. როდესაც ეხლა ხეივანი კეთდება, საზოგადოებასაც კითხეს, შეთანხმებული იყო მერიასთანაც. ჩუდად კეთება თუ კარგად კეთება, მაგის სხვა საკითხია. ზოგს ასემოსო. ამკიცებული პროექტის შემდეგ კითხეს. არა, ბატონო, ერთი საათი. ყვილია, ყვილია და მაგიდან ამბობ. ამკიცებული პროექტი იყო უკვე. რა გაყვი? რატო? რაზე ყვილიხარ, ჯაბა? ერთი საათია. ერთი საათია თქვენ ლაპარაკობთ. მომწონს თუ არ მომწონს? მომწონს თუ არ მომწონს? გისმენ. კონდეთ ეს მოსმენის კულტურა რა. ბევრი რაღაცები არ მომწონს. გაჩერდით ეხლა და მადროვეთ რა, თუ შეიძლება ჩემს რეგლამენტში ჩავეტევი. თქვენგან განსხვავებით. ამთავროს ადამიანმა და მერე ჩაერთვეთ, კაცო დაუშვეთ. რა გახდა მართლა ეხლა? რეგლამენტი იმაზე კი არაა, თქვენ რამდენს ილაპარაკებ. სხვასაც მიცეთ საშუალება, ესეც არ რეგლამენტი. და აქედან გამომდინარე, როდესაც ბულვარში კეთდებოდა ოპერის თეატრი, გახსოვთ? რამდენია გადახდილი? მილიონი ევრო არის გადახდილი. ხალხისთვის არც უკითხავთ, ეს მილიონი ევრო ბიუჯეტიდან გახარჯული თანხა, რომელიც ადევს ზურგზე მუნიციპალიტეტს, დღეს თარუზია შემოდებილი და იმის მაგივრად ზარზე იმით გაიხსნა, რომ აქ აშენდება ოპერის თეატრი. ხალხისთვის არც უკითხავთ. აი ამისთვის უნდათ, რომ საკრებულოზე არ გამოსულიყო ეს საკითხები, შეიძლება არ ყოფილიყო, რაც მოემხასიათებოდა მიშა სააკაშვილს, ის გაეკეთებია. და ასე მოხდა დანარჩენი საკითხების განვითარება. შემდეგ აშენდა საზაფხულო თეატრი, რომელიც დღესაც დაუმთავრებელია და მოხმარებელია ჩვენი საზოგადოებისთვის. არც პროექტი შეთანხმებულა, პირდაპირ მოლაპარაკებით გაკეთდა. როგორიც გაკეთდა, ხედავთ, არაფერში არ ჯდება. ის ზაფხულში სიცხეა, ზამთარში სიცივია. აი ასეთი თეატრი გავაკეთეთ ჩვენ მუნიციპალიტეტის ხარჯით. აი ამაზეა ლაპარაკი. მეც კი არაფერი და როდესაც დაგვისვეს შეკითხვა, უნდა იცოდეთ თქვენ. მაშინ ცოტა აქტიური რო ყოფილიყავით საკრებულოს თომებზე მოსულიყავით და დასრებოდით საკრებულოს თომებს, დაინახავდით ჩვენ როგორ გამოდიოდით. თქვენ დარდაწყებულა ოპოზიცია ამ საკრებულოში. დარდაწყებულა კი ბატონო, ბატონო ირაკლი, გეთანხმებით. უბრალოდ ბატონში ვიყავი, ბატონო ირაკლი. კარგი, მოგცემთ საშუალებას. ჩვენაც რო ჩავაატიოთ სიტყვა, ასე მოგესალმებით, ძვირფასო კოლეგებო, მიესალმები ქალაქის მერს, ბატონო ირაკლი, გეპასუხებთ ერთ რამეს, რომ იმ პერიოდში მთლიანად ყოველთვის იყავით საკრებულოში და რაღაც უნდა დაგჩენოდათ იქედან. ოპერის თეატრთან დაკავშირებით იქნება თუ სხვა პროექტებთან დაკავშირებით, თქვენ სიტყვა ინვესტორი წაშალეთ უკვე დღესდღეობით და თვითმართველობაში, ნებისმიერი შემოსული ინვესტორი ითხოვდა გამზადებულ პროექტებს. ამიტომ მუნიციპალიტეტი ყოფთა გარკვეულ თანხებს იმისათვის, რომ გაკეთებულიყო პროექტები და არა მარტო ოპერის თეატრი, სხვა პროექტებიც არსებობს, რომელიც თაროზია შემოწყობილი და არავის არ ვაჩვენებთ დამავლული გვაქვს. ეხლა რა შეკითხვაც ბატონო ირაკლი, არ იცვლება თანხა. ოპერის თეატრის პროექტი გაკეთებულია, თანხა შიგნით გადახდილია და ნებისმიერ ინვესტორს შეუძლია იგივე შენობა დადგას არა იმ ადგილას, სხვა ადგილას. ნებისმიერ ინვესტორს შეიძლება შევთავაზოთ და შეიძლება დღეს არ ახვალ და 10 წლის მერე განხორციელდეს. ბათუმლების შეკვეთაზე არ გეუბნებით, მუნიციპალიტეტს უნდა ქონდეს რამდენიმე ათეული პროექტი, რომლის განხორციელებასაც ინვესტორი შეძლებს. შეიძლება მეზგავა ბროსოვის სამუშაოები, არა? დამასრულებინა. ბროსოვის სამუშაოები, რომელიც გადაყრილი ფულია, ხო? ეგეთი პროექტი უნდა ქონდეთ, არა? დამასრულებინა პროექტი. ბატონო ჯუმბერ, უნდა იცოდეთ, გება ტერიტორიასთან მიერთებაში და არა რაღაც გაკეთებული ბულვართან გაკეთებული პროექტი არ უნდა დაგეს ბენზინში. ასე არ კეთდება პროექტები და თქვენ ალბათ მშენებლობასთან ცოტა რაღაც არ გესმით ალბათ და რა სამარ ვისაც მშენებლობასთან მიახლოებარ და პროექტებასთან მეტი იცის მაგი. ეს თუ ტიპიურ პროექტებზე ლაპარაკობთ, იყიდეთ ტიპიური პროექტი და როცა მიბმული გაქვთ ტერიტორიასთან, ის არ კეთდება სხვა ტერიტორიაზე უკვე. თქვენ და ის შეიძლება მილიონი ევრო, ამის გარდა 35000 დოლარი ამის გარდა 35000 დოლარი გადახდილი გაქვთ იმ ზარზე იმისთვის, რომელიც წალი გადაასადევით, რა ქვია, რაღაც ვითომ აქ გაშენდება ოპერაო პედრო სიკალური ის იყო. ასე რომ ნუ რაღაც ჩქვენურად მელაბარა ჩქვენი იმის კაცის გამოწმეთყოლებით უსაუბრობ. ძალიან კარგად ვიცით როგორ კეთდებოდა პროგრამა. და სახელიდან რაც იქნება. და სად მიდიოდა ატკატები როგორ მიდიოდა და რა ხდებოდა კაცო. ბატონო
რა თქმა უნდა თქვენ დამასრულებინე მასალა გავძენ მასალა ერთი წამ ბატონო თემურძე დამასრულებინე ჩეკი დაასრულოს ადამიანმა და მე იგივე პრეტენზია მაქვს ეხა მე ძაც ბატონი რა გადარეული ვიჩ შემოვარდი თქვენ თვაზე არც არის ასაუბრო ალბათ დამასრულებინეთ საუბარი ასე რომ თუ მშენებლობასთან დაკავშირებით გაინტერესებთ ორი წელია კომპანიის დირექტორი ვარ სხვათაშორის და ძალიან ბევრ მშენებლობას ვახორციელებ რუს მაგას ეხლა რისი შეკითხვაც მინდოდა ბატონო ირაკლი ბატონო გოგა მაინტერესებს საუბარი არის ბათუმის ბულვარის ამოქმედებაზე მომავალი წლის 1 იანვრიდან მე მაინტერესებს შეკითხვა ასეთი აი რა არის საჩქარო დაუშვათო თებერვალში მიღებულობთ აიპის გახსნის აი გადაწყვეტილებას ой, მე რომ მე არ ვიყავი არც რა თქმა უნდა არ ვესწრები არც ბიუროს არაფერს, შეიძლება იყო იქ საუბარი, მაგრამ მაინტერესებს ეხლა რატო არის შემოსული? ან ბატონი კი აგებას უხებს თუ წმებას უხებს არის? კი ბატონო, ანუ მომავალი წლის ბიუჯეტის ფორმირება, როგორც ისიც იწყება გაზაფხულზე, შესაბამისად წაიმისოთ რომ მოხდეს შესაბამისი თანხების გათვალისწინება მომავალი წლის ბიუჯეტისათვის, ამისათვის საჭირო რომ არსებობდეს ელემენტარულად ორგანიზაცია. დიახ. და ამის გამო აუცილებელია რომ მომავალი წლის ბიუჯეტის ფორმირებისათვის ჩვენ გავითვალისწინოთ IP ბათუმის ბულვარისათვის საჭირო ასიგნებები. ერთი წუთით პირველ რიგში თუ შეიძლება მეც მივცემ განმარტებას ჯერ ბიუჯეტის ფორმირებისას აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ხო ხარჯები ახლა 2017 წლის ბიუჯეტის შედგენას რო დავიწყებთ მათ შორის უნდა იყოს გათვალისწინებული ის ხარჯები ადმინისტრაციული ხარჯები იქნება ამ ბულვარის IP იქნება თუ შეფეს მაგაზე ვთქვა ჩამოვყალიბდებით შენახვაზე თუ მის მოვლაპატრონობაზე ერთია მერე ამავდროულად გვეცოდინება დასრულებული კაპიტალური პროექტები ვთქვა რა არის ამ პერიოდის განმავლობაში და რა გვექნება დასაგეგმი და სწორედ იმ თანხაზე გვექნება საუბარი ჩვენ ამას აჭარის ბიუჯეტიდან მივიღებთ, ფინანსთა სამინისტროს ბიუჯეტიდან მივიღებთ თუ ჩვენი შემოსულობებით განსაზღვრავთ, თქვათ, ბულვარის მართვას და გამგეობას და კაპიტალური პროექტების გაგრძელებას, ამიტომ ჩვენ უკვე ეს ვალდებულება უნდა გქონდეს და ყველაზე მთავარი პირველ რიგში ეს იყოს ზუსტად რომ ამ ვალდებულებას ვიღებთ. მე ხო არ გეუბნებით თქვენ რომ დღეს მომეცი და შემაქნევინი როცა დადგება ვთქვათ ეს ოქტომბერი იქნება, ნოემბერი იქნება, შეიძლება ივნისი იყოს, შეიძლება აგვისტო იყოს, ხო? ამ პერიოდისათვის მე გავთვლი ამას ყველაფერს, მე როცა ვგულისხმობ საფინანსო ეკონომიური სამსახური ამას მთლიანად და უკვე მომდევნო წლის ბიუჯეტის მექნება გათვლილი. ზუსტად იგივე თემა იყო ვთქვათ სხვა საკითხებთანაც მიბული და ყველაზე მთავარი კიდე ერთხელ რომ დასრულდეს ამ თემაზე საუბარი, ოფიციალურ მხარეს ვაძლევთ ამას, მერია იღებს საკრებულოს წინაშე ვალდებულებას რომ ამას აკეთებს იღებს საკრებულოსგან ამის ნებართვას და კიდე ერთხელ საზოგადოებისთვის ნათელი რო გახდეს მემორანდუმის გაფორმებაც იმიტომ არის გათვალისწინებული იქა ერთხელ და სამუდამოდ ამ კითხვა პასუხის რეჟიმს ბულვარის გადაცემა არ გადაცემასთან დაკავშირებით ყველაზე მნიშვნელოვანი დაესვას წერტილი ესე ბატონო გიორგი, მაინტერესებს, ჩვენ გვაქვს შექმნილი IP, თვორცები IP, ლანდშაფტური დაგეგმარების, ხო? თევზაძე როა. ტურისტული ინფრასტრუქტურის. კი, გისმენთ. გისმენთ. ამ როგორც მახსოვს, 108 კაცია, 108 კაციანი სტაფია. ამ იმით რა ქვია? ამ ორგანიზაციით რო გავუწიოთ, მაგალითად ახალი რო არ შეიქმნას, ამ ორგანიზაციით რო გავუწიოთ, იგივე საქმეს აკეთებს პრაქტიკულად, შეიძლება ითქვას იგივე სკვერების და პარკების მოვლას და აღარ იყოს ზედმეტი ბიუროკრატია რო აღარ იყოს. მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებით, სხვათაშორის ძალიან კარგად მახსოვს, აგრეთვე ბატონი გიორგიც დამეთანხმება, ერთი პერიოდი გოგა შენც უნდა გახსოვდეს. ერთი პერიოდი იყო შექმნილი გაერთიანება. ანუ 6 მაისის პარკიც, პიონერთა, ნუ პიონერთა პარკიც, ზღვისპირა პარკიც გაერთიანებული იყო. მე ვთვლი, რომ იმდენად ეს არის ქალაქი ქალაქში და დამეთანხმებით ალბათ ამას. განსაკუთრებული პასუხისგებლობა ჭირდება ის ფუნქცია, რაც ჩვენ შევძინეთ ამ გაერთიანებას, ამ ფუნქციის დამატებით გავამსხვილებთ მას და ბევრ პრობლემას შევუკვლით. ამიტომ ვამბობ, რომ
ის არსებული აი ლერმონტოვის ქუჩის სკვერი, რაც დაგვემატა, სხვა სკვერები რაც არის მოვლა პატრონობაზე, რასაც იღებს ვალდებულებას, ეს ახლა შექმნილი შეფესე, ხო? ის სხვა არის, მაგრამ ბათუმის ბულვარი იმდენად მნიშვნელოვანი საკითხია, იქ შეიძლება ჩვენ საკრებულოსთან ერთად ვიმსჯელოთ და საზოგადოებრივი საბჭო შევქმნათ, რათა არ განმეორდეს თქვათ რაღაც გაუგებრობები და ასე შემდეგ. ამიტომ თვლით, რომ მინიმალური სტაფით იქ იქნება უფრო მეტი საფიქრალი კაპიტალურ პროექტებზე. მერე გადავწყვიტავ თქვათ გამწვანების საკითხს. ეხლა ჩვენ სასათბურე მეურნეობაც წამოვიღეთ, სხვათა შორის საქართველოს ეკონომიკის სამინისტრომ გადმოგცა ჭოროხის პირას დიდი. ხო და ამიტომ მე ვთვლი, რომ აი განსაზღვრავთ კიდე რაღაც საკითხები, შეიძლება ბოტანიკურ ბაღს მივაბად გამწვანების კუთხით, რაღაც საკითხები აი სასათბურე მეურნეობა და ესა. ანუ ვთვლი მაინც ამ ეტაპზე, რომ ეს წარმონაქმნი უნდა იყოს ცალკე. ეს არის დიდი ორგანიზმი, ეს არის არა მარტო ძველი ბულვარი, ახალი ბულვარი, იქ კაპიტალური პროექტები იქნება. იქ გავყოთ უნდა მერე კაპიტალურებში, შეიძლება ნაწილი კეთილმოწყობით სამუშაოებში გავუშვათ, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, უნდა იყოს ცალკე ბათუმის ბულვარი. იმდენად მნიშვნელოვანია. გასაგებია. მე შტატზეც და სტაფზეც და დანარჩენ საკითხებზე ვიმსჯელებთ ერთად, რა პრობლემაა. მე მინდა ისა უბრალოდ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან აინტერესებს ბატონო ირაკლი, თქვენც მინდა რომ მოისმინოთ ეს კითხვა. მე მაინტერესებს თვითონ ახლა ბულვარში მომუშავე პერსონალი, ვისაც დარწმუნებული ვარ, დიდი გამოცდილება აქვს. ეს თუ იქნება გათვალისწინებული თქვენს მიერ, რომ იგივე სტაფი მაგალითად გადმოვიდეს ამ აიპში, იმიტომ რომ დღეს დარწმუნებული ვარ ამას, ძალიან იმნეულად განიცდის ხალხი და რეკავს უკვე ხალხი. ეს თემა რო წამოვიდა ბატონო გიორგი, შეგახსენებთ? გასაგებია. 15 დაკაცმა და დამირეკა, რომ ნეტა რა იქნება. გიბას უხებთ. მე ყოველთვის პერსონალს ვყოფ რამოდენიმე ნაწილად. ეს არის სტაფი, რომელიც ხელმძღვანელობს, ეს არის მენეჯმენტი და მიუხედავად იმისა, კიდე ერთხელ რომ წერტილი დაუსვათ ამ თემებს და მეორე ჯერ აი გამარტებების მიცემა ყოველთვის უკვე ამ პოლიტიკური იმის აბსურდამდე მიდის. ვიღაცას გონია პოლიტიკური ნიშნით, ვიღაცა თავისუფლება, ვიღაცას გონია, გადახედეთ კარგად. არა, დანიშნები ოცნები რა ხდება ეს ფაქტი. არა, შენ არ გულ. არა, ჩემზე არ ვამბობ. ერთი წუთი, ერთი წუთი. ერთი წუთი. მიუხდი შეკითხვას, გაქცევ. ოცნების პარტიის წევრი. გაქცევ პასუხს. ვერ დაინიშნები ბატონო გიორგი. გაქცევ პასუხს. მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულ წილად ერთი წამით შეკითხვა დამისვით პასუხი მინდა გაქცევ. მიუხედავად იმისა, რა განცხადებებს არ უნდა აკეთოს და ვინც არ უნდა აკეთოს, ყველას ეხება ეს. პარტიული წარმომავლობა და ასე შემდეგ და პოლიტიკური ანგარიშწორება, კარგად გადახედეთ, პატივს ცემთ პროფესიონალებს. საკრებულოს ხდომაზე ყოველ სიმაზე ჩვენ უდასტურე ბატონ გიორგისო წინა ხელისუფლების დროსაც მუშაობთ და იმის წინა ხელისუფლების დროსაც მუშაობთ და ძალიან დიდი ხანი მუშაობ, ალბათ მე-9 კლასიდან დაწყებული. როგორ? თუ ამის ჯანი და საშუალება მექნება, მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება დიდხანს იქნება ის, რომელიც ჩვენ გვინდა. ხო და ამიტომ სტაფს რაც შეეხება, ბუბა, რაც შეეხება საკითხს, ყველა ვინც იქნება თავისთავად და პროფესიონალურად ამუშავებს ყველა საკითხს. რა საკვირველია, ესეთ საკითხები ჯერ არ დგას მაგათღის წესრიგში. მაგას გადავწყვიტავთ მე ერთად. ალბატონო ნაზი, მე რა გთხოვეთ? ჯერ მაგას მეუწყვეთ როდისა. მაგას მეუწყვეთ როდისა თქვენ რიგს. ალბატონო ნაზი, მე თქვენ დილას შეგვდით და გითხარით. თქვენ ალბათ რაღაც საკითხები არ გესმით და დაწერეთ განცხადება? დაწერეთ განცხადება? ხო და რომ მიხვალ საარჩევნო? საარჩევნო ობანთან? მეც ქალბატონი ნაზის პათოს გავაგზელებ. ნაზი ბატონო, ნაზი მოგესალმებით კოლეგებო, კიდე ერთხელ ქალბატონ ნაზი, ქალბატონ ნაზი, თქვენ არ გაგლიათ ჩემთან სიარული წელიწად ნახევარია, რაც მე ქალაქის მერი ვარ, ტელეფონით დაწყებული კითხვა პასუხი, ტელევიზორით არ ვიძახი, ტელეფონით საუბრით და პირადი საუბრით თქვენ ჩემთან ურთიერთობა არ გაგლიათ და ალბათ ჩემს მერე მერი ვინც იქნება, იმასაც მემკვიდრეობით გადაეცემა ეს პრაქტიკა. და თქვენ პატივცემულო, თქვენ ამ
დაბძანდი ხალბატონო ნანი. მე დაბძანდი. მადლობა მინდა ხალბატონო ის უთხარო მაძლევს საშუალებას გავაგზელო და გავაგზელებ ხალბატონო ნაზის დაწყებული თემით. მინდა კოლეგებო დაგაწყვეტოთ რომ მომდენო ხელისუფლებაში ქალაქს მერი ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი მოვა ხელისუფლება, რომელშიც ბატონგია უბრალოდ არც მას ეკრება სურვილი და არც მომდენო ხელისუფლებას უნდა არ აღწევოს. გააქროს მუშაობა. ჩვენს გითხარი საიდან იცი იქნება? მიგვითითე წყარო საიდან იცი? რა შეიძლება რესპუბლიკელებს ორი სიტყვით მინდა გითხრათ? ამდენი ვანგარდულ ხოლი არ ვიცო. ბატონო, რესპუბლიკელებს მინდა გითხრათ, რომ ტელეფონში რაღაც IPS-ს ამოწვევდი და საგარეჯოს რიგარეში არჩევნებზე აღუძავს ესმის სამართლის საქმე. ასე რომ გირჩევთ, რომ იყოთ მოზომილები განცხადებებში პატივცემული რესპუბლიკელები. არა, საგარეჯოს არჩევნებზე კი არა, თვითონ თემაზე აღძრულის ის სამართლის ვიღაცა სულელური განცხადებების გამო. თორე არავის ეჭვი არ ეპარება რაც მოხდა. უბრალოდ შეისწავლიან და დამთავრდება ყველაფერი თქვენგან განსხვავებით. თქვენ ერთი საქმე არ შეგისწავლიათ თავის დროზე, როცა მედოვნე რომ ბატონი გოგითოფაძე ცდება. არც ერთხელ არ გადაგითვლია თქვენი გაყალბებული არჩევნები. მედოვნებურა ხა. ამას იმიტომ გირჩია ხა რომ იქთე სადრა განცხადება გააკეთო ხვალ რაღაც უდაბავში აღმოჩნდები და იცოდ. ირჩევა არ ჭირდება, როგორმე მე ჩემთავს თვითონ მივწერ. ალბატონო ნაზი, საგარეჯოს არჩევნების გამოძიებას დავუდოთ და მე თქვენ გამოსვლის საშუალებას არ მოგცემ. თქვენ რაც გინდოდათ უკვე ილაპარაკეთ. ჯერ მარტო იმიტომ რომ არაკორექტული ხარ და ჯოხით გამოგეკიდები და სახთან დაგხვდები. ეს არა, მე გთხოვე თქვენ იმ პირობით შემოგიშვით რომ ეგეთი არაკორექტულ განცხადებებს არ გააკეთებ და ანუ ეს იმას ნიშნავს რომ მეტი აღარ დაგხვდება აქ შემოსვლით. ალბატონო ნაზი, თქვენ ყველაფერისა მერი ჩვენ არ გვპასუხობთ ხოლმე ზარზედა თქვენ თუ ყოველ ხერხს გვპასუხობთ და ცხოვრილი გონიათ საკი. ირაკლი მართალი ხარ. მოკლედ მე თემას დაუბრუნდები თქვენის ნებართვით ბულვარის თემას და გუში ვითხოვე რაღაცა სიტყვაში გამოსვლა თუ როგორ ასულიყო სიტყვით გამოსვლა მოკლედ და მითხრა რომ მოკლედ ჩამოვაყალიბე ბატონ ირაკლი რაზე მინდოდა საუბარი ამ ტრიბუნიდან. ბატონ არაბაშმა ძალიან კარგი თემით გახსნა მოკლედ დისკუსია ამ საკითხზე და სწორი კითხვა დასვა ჩემი აზრით. უბრალოდ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, რატო არ ახსოვდა არავის, ძალიან ცოტა ადამიანების გარდა, ვის საკუთრებაში იყო ბულვარი და იყო თუ არა მაგალითად პომინაძე ნებართვა გაცემული. ძალიან ცოტა ადამიანები კითხულობდნენ ამას, იმიტომ რომ ჩემი პასუხი მაქვს ამას და მე მგონი ეს პასუხი არის ლოგიკური, იმიტომ რომ იყო სხვა ტიპის დამოკიდებულებების საერთოდ. იმიტომ რომ აჭარის მთავრობა ბათუმის აუ დამთავრებია ბატონ ირაკლი ხარ თორე გადმოვა შენზე ახლა მაგის მაგ ჩანიშვილი მაცალე გაცო საგარეჯო თქო დავიწყე და მოგდგები მაცალე პატარა ხარ აბა მთავრები ერთი ვიდა გამწარებულები ვიდა კარგად ვატყობ ახლა თქვენ და თქვენ და ნაზი შენ მაცალე რესპუბლიკელებს შენის მიუხედავ ნაზი, ხაბატონ ნაზი, მაცალე რესპუბლიკელებს ბავშვებიდან კარგად მოკლედ ცემთ ხოლმე პასუხებს. ბატონმა თემურმა და ბატონმა ირაკლიმ ეხა სარგეშო ჩაიხედოს, კარგად შეხედავენ ვინ არის გამწარებული განსაკუთრებით საგარეჯოს მერ. ეხა მოკლედ ბატონ რამას, რატო იყო თქო ამ ტიპის დამოკიდებულება, იმიტომ რომ ბათუმის ბულვარში მართლა რაც გაკეთდა, მე არ ვიძახი იმას, რომ ეხა ოდგე და ყველა ამას ნაში უკრათ, მაგრამ ხანდახან ალბათ უნდა გავიხსენო. რა ბულვარი ჩაიბარა 2004 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ და რა ბულვარი გადააბარა 2012 წლის ბოლოს ახალ მთავრობას, ამაზე რაღაცა ბევრი საუბარი მე მგონი არ უნდა გვჭირდებოდეს, ხო? რა ქონდა ბათუმის ბულვარი ცენტრალური შადრევნების შეასრულებელი და ინტურისტების წინ ერთი ადგილი, სადაც ერთი ძალიან ისეთი ბოდიშვილი ამ სიტყვისთვის გამოჩენილი სამეგობრო იყრებებოდა. და რაღაც ეგ იყო ძირთა თავშეყრის ადგილი, ხო? იქ რაღაცა ცენტრები გაჩნდა, უნივერსიტეტის უკან მოედანი გაკეთდა, ჯერ რაღაცები. ხიმშიაშვილის დასახლებაში დღეს რო შენებლობის ბუმი გვაქვს, რესტორნები როარი გახსნილი და ლამაზი ადგილი როა და ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ქუჩა როა, ეხო ბულვარის გაგრძელებამ გააკეთა თავისი არდაგანის ტიპის მიმდებარე ტერიტორია და აშენდა. ის რომ მეტროდან დაწყებული ახალ ბულვარში რამ შენებლობებიც მიდის დღეს, ეს ხო გააკეთა იმან რომ ახალი ბულვარი შეიქმნა იქ. ჩვენ თავრობასთან პრობლემა რატო შევექმნა დასაწყისში, მე მინდა ვთქვა ამ ძველი ბულვარისთან დაკავშირებით. ფულის დახარჯვის წინააღმდეგ ჩვენ როგორ უნდა ვიყოთ, რაც უფრო მეტ ფულს დახარჯავს ტურისტული პოტენციალის გაზრდაში, ნებისმიერ დონის თავრობა რა თქმა უნდა არის მისასალმებელი, ოღონდ პრიორიტეტები უნდა შევარჩიოთ სწორად. ჩვენ მათ თავაზობთ, რომ ეს ფული დახარჯეთ გონიოს პოლიგონზე და კიდევ უფრო გააგრძელებთ ბათუმის ბულვარი. გონიოს პოლიგონზე ამ ფულის დახარჯვა და ბათუმის ბულვარის გაგრძელება მართლა მისცემს შანსს ქალაქს, რომ ბევრად მეტი ინვესტიცია შემოიტანოს, სხვა ხემხელ ტერიტორიები გვაქვს ასათვისებელი. ანუ ეგ იყო დასაწყისშივე დაპირისპირების თავარი თემა. ეხლა რაც შეეხება, რატომ მიიღო სხვა შეიძლება ირაკლი ჩავლეშულზე გულწრფელად ამბობ, რომ იყო ბატონ თემურთან ერთად.
ადამიანები, ვინც მუდმივად ამაზე აკეთებდნენ აქციას და ამბობდნენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ აჭარის მთავრობა შეიძლება არ მომნელობდეს თავი ზოს გულას, მაინც ჩვენ უნდა მართოთ. რა თქმა უნდა, ამაში ლოგიკა იყო. უბრალოდ იმ პერიოდში ბათუმში იწყებოდა წყლისა და კანალიზაციის სისტემების რეაბილიტაცია. უამრავი რაღაცა ახალი პროექტი იყო ქალაქში, დიდი ბიუჯეტი ჰქონდა ბათუმს და უამრავ საქმეზე იყო ქალაქის მერია მოდებული. მართლა ესე იყო. ახალი ქუჩები გაჩნდა ხო საერთოდ ბათუმში? ახლა ბაგრატიონის ქუჩაზე ცხოვრობდი მე, ახლა დღევანდელი ბაგრატიონი და ის ბაგრატიონი, სადაც მე ცხოვრობდი, ხوار შეიძლება ერთმანეთთან. აქვე იმ ქუჩას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ახალი ქუჩები მოკეთ, რომელიც ბათუმში. ამიტომ ბევრი საქმე იყო და ამიტომ იყო ამ ტიპის დამოკიდებულება. 2014 წელს მაშინ როცა უკვე აჭარის მთავრობა უბრალოდ აღარც კი ალაგებდა ბათუმის ბულვარს, ნარგავებს აღარც კი უვლიდა, მე ჩემი ინიციატივით ბათუმის საკრებულოს გამოვიდა საკითხი, რომელსაც მაშინ ყველა, მათ შორის ბატონმა ირაკლიმას დაუჭირა მხარი და 2014 წელს ბათუმის საკრებულომ გადაწყვიტა, რომ მავნებელი აჭარის მთავრობა ჩამოშორდეს ბულვარის მართვას და დაბრუნდეს მუნიციპალურ მართვაში. სამწუხაროდ ის გადაწყვეტილება ამ წუთის მონაცემითაც არ არის შესრულებული. და კიდევ უფრო სამწუხარო, არ სრულდება არც იმითი, რა საკითხის ჩვენ დღეს გამოვიტანეთ საკრებულოს თომაზე, უბრალოდ მერიამ გამოიტანა და წარმოადგინა. კარგია, რომ ბატონმა გიორგი ერმაკოვმა გაამყარა და დაამატა რაღაცები გოგას არგუმენტებს, თორე სასაცილო არგუმენტი გითხრა გოგამ, რომ იმიტომ რომ მარტის თვეში ბიუჯეტის შედგენას ვიწყებო, მანამდე უნდა ვიცოდე რა აიქს ქნიო. მე მინდა უამრავი მაგალითი ჩამოუთვალო გოგას და ნების თქვენ ნებისმიერ თქვენ დაგას, როცა სექტემბრის, ოქტომბრის, ნოემბრის, დეკემბრის თვეში დაფუძნებულ აიპებზეც კი ბიუჯეტი ჩვენ მოგვიხდენია ფულის გამოყოფა და რა ვიცი, ამაში ყოველ შემთხვევაში დიდი სამართლებრივი დარღვევები არ ქონია. მე ზუსტად ვიცი დღეს რატო იქნება, რატო არის ეს საკითხი წარმოდგენილი. ქალაქის მერი ამითი პასუხს სცემს იმ მოქალაქეებს და ჩვენც მათ შორის, ვინც ვითხოვთ ბათუმის ბულვარის დაუყოვნებლივ მართვაში დაბრუნებას. ქალაქის მერი ხვალ ამ განკარგულებას დაიჭერს ხელში და იტყვის, ვაი მე ბათუმის ბულვარი დავაბრუნე ბათუმის საკუთრებაში. მართალია 2017 პირველი ანვრიდან თუ ვინმე ჩაეკითხება, მაგრამ ან უკვე დოკუმენტალურად რაღაცა თითქოს შეასრულა. მე მინდა მეგობრებო შემოგთავაზოთ ბევრად უფრო მარტივი რამ, ხო დასაწყისში ერთი რვარ გამოჩეს, ბატონო რამას პრობლემა რა იყო? ჯერთი ალიას არავინ არ ეხებოდა ბულვარში ჩვენ დროს. აი ქალაქის მერი რატო არის მართალი? ეს არის პროექტი, რომელიც შემოიტანა აჭარის მთავრობამ და მერს თხოვა, რომ მომეცი ნებართვა ბულვარში სამუშაოებზე. აქ სამი ალია დატაი. ქალაქის მერმა ნებართვა მისცა, ოღონდ ძალიან კარგად მისცა სხვათაშორის ნებართვა და დეტალურად ჩამოუწერა ის სამუშაოები, რაც უნდა განეხორციელებია, რის უფლებასაც აძლევდა ამ შემთხვევაში ბულვარს, რომ რაღაც იქ სამუშაოები ეწარმოებინა. ოღონდ მისი თანხმობა ამ დოკუმენტს კი არ დაადო და ტენდერი ისე კი არ გამოაცხადა აჭარის მთავრობა. არამედ საერთოდ ახალი პროექტი შეიმუშავა, სადაც უკვე ალიას გააუქმა. მერი შემდგომობა ამას დაადო და ისე გამოაცხადა კონკურსი თუ არ ვიცი ტენდერი სამშეობო სამუშაოებს. კანონი დაარღვია, ანუ მერი უწევს დეტალურად რა უნდა გააკეთოს, მაგრამ არ ახსენებს ალიას, იმიტომ რომ ალიას პროექტი მერისთვის არ წარუდგენიათ. უფრო მეტიც, ტენდერი ამ სამუშაოებზე გამოცხადდა თუ არ ვცდები სექტემბერში თუ ოქტომბერში და მინდა შეგახსენოთ თუ არა და ამისი საშუალება ჩვენ გვაქვს, რომ ყველამ გავიხსენოთ, დეკემბრის თვეში, როცა წლევანდელი წლის ბიუჯეტს ვამტკიცებდით, ქალაქის მერს დაუსვი კითხვა ალიასთან დაკავშირებით. ქალაქის მერმა გვითხრა, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მისი დისკრეციული უფლება ყოფილიყო, საკრებულოს ხდომაზე გამოიტანდა ამ საკითხის განსახილველად. მერი დეკემბერში გვეუბნება იმას, რაზეც უკვე აჭარის მთავრობამ გადაწყვეტილება მიიღო ოქტომბერში. უფრო მეტიც, ტენდერი გამოაცხადა სამშენებლო სამუშაოები იყო დაწყებული. ხვდებით ხო აი რა ტიპის ურთიერთდამოკიდებულებიდან სად ჩამოვედი და რა ტიპის დამოკიდებულება მე მივედით. ამიტომ ბუნებრივია, ძალიან აუცილებელია, რაც შეიძლება სწრაფად დაბრუნდეს ბათუმის ბულვარი მუნიციპალურ მართვაში. არსებობს ესე დავამთავრებ, ბატონო, ეგ მოკლედ არ ვისაუბრო. ჩაკითხვას მირჩევნია შეკითხვა და მისვა დავამთავრებ და მე. ამიტომ მე გთავაზობ კოლეგებო, რომ მივიღოთ არა ის დოკუმენტი, რომელსაც ეხა გთავაზობს ქალაქ ბათუმის მერია. არამედ ვიფიქროთ და თუ გაქვს სურვილი მზადვარ ეხლავე შემოგთავაზოთ მოდელი, რომლის მიხედვითაც ბათუმის ბულვარი დაუყოვნებლივ შეიძლება გადმოვიდეს მუნიციპალურ მართვაში, ჩვენს დაქვემდებარებაში, ისე რომ არ შეიქმნას პრობლემა სამუშაოების შეწყვეტასთან დაკავშირებით და არ შეიქმნას ფინანსური პრობლემა. ამისი მექანიზმი, სამართლებრივი ჩარჩოები არსებობს. მერის ახსნა რა არის, რატო არ მოაქვს დღეს ბულვარი? იმიტომ რომ პრობლემა არ შეექმნას სამუშაოებს, რომელიც იქ მიმდინარეობს და არ აღმოჩნდეს ისე, რომ სეზონში შეხვდებით მოუზადებელი. ანუ კონტრაქტორებთან არ გააცხადეს კონტრაქტები და თავიდან ტენდერები არ ქონდეს გამოსაცხადებელი. მე გთავაზობ ფორმას, რომლითაც ესე არ მოხდება, კონტრაქტები არ გაცხადება, ის კომპანიები ისევე გააგრძელებენ მუშაობას, უყოთ მათი ზედამხედველი არა აჭარის მთავრობა, არამედ გახდება ბათუმის მერია. კი, ეხლა ფორმას. ეხლა ფორმას, რაც შეეხება ამ ფორმას. ამას ჭირდება შემდეგი ტიპის გადაწყვეტილებები. ხო, რა გჭირდება ამისთვის? პირველი გჭირდება ის, რომ ჩვენ მზადვართ, რომ მივიღოთ ბულვარი, დეკლარირებული გვაქვს საკრებულოს განკარგულებითაც და მერის თანხმობითაც. აჭარის მთავრობა თქვა, რომ წაიღეთ ბულვარი თავისი ფულიანა და მიხედეთ თქვენ. ხო თქვა? ეგ გვაქვს მოცემულობა. რა ჭირდება ამას?
დღეს ბატონი არჩილ ხაბაძე, ან ყველაზე გვიან ორშაბათს, აფუძნებს შეპესე ბათუმის ბულვარს. მერე აუქმებს სიპ ბათუმის ბულვარს, რომლის აქტივ პასივით შეაქ შეპესეში. ხო აქ ამის უკვე. შემდეგ ისევე როგორც სასაფლაოები, სასაფლაოს წილი გადმოგცა 100% მართვაში თავისი ყველა ვალდებულებიანა, ისევე გადმოგცემს ამ წელს მუნიციპალიტეტს. მოქმედი კონტრაქტებია ნად. მოქმედი კონტრაქტები. მიმდინარე ხარჯები, მიმდინარე ხარჯები. მიმდინარე ხარჯები, რა შეგვიძლია მიმდინარე ხარჯები? მიმდინარე ხარჯები. მიმდინარე ხარჯებს რაც შეეხება და ფულის გადმოტანას, ეგ გქონდა ერთ-ერთი არგუმენტი ხალხის საჭარო სტავრობას, რომ ბიუჯეტში სტრაფსულების ვერაკეთებ, რაღაცა პრობლემა მაქვს. მე მზად ვარ. ვიშვამდგომლო ჩემს კოლეგებთან ნაციონალური მოძრაობიდან აჭარის უმაღლეს საბჭოში. და მათ თხოვო ხარდაჭერა ამ ბიუჯეტზე, რომელთაც მოხდება ამ თანხის ტრანსფერის სახით ბათუმის მუნიციპალიტეტისთვის მიცემა. არა, მიმდინარე ხარჯებს ვერ მოგცემს ტრანსფერით, კაპიტალურ ხარჯებს მოგცემს კი ბატონო. მიმდინარე ხარჯებს და ვერც არსებულ. არსებულ კონტრაქტებს გიორგი, მე თქვენ შეკრებაზეც გითხარით. ვერ დავაფინანსებთ, ვერ დავაფინანსებთ კი არა, სამართლებრივ ურთიერთობას ვერ გავაგრძელებთ მე თქვენ. იმ გადაწყვეტლებაში ვერ გაგრძელდება სუბიექტი, როდესაც იცვლება კიდე ერთხელ ვამბობ. მოდი ერთი კიდე ერთხელ ვამბობ. ძალიან მარტო რაღაცას ვაო ბატონო. კიდე ერთხელ ვაპარაკო. მე მესმისო საკრებულოს თომაზე. მე არა, მე გეტყვით რას ფიქრობ. გითხარით რომ ამით რას ვადასტურებ და რას ვაკეთებ იმასაც გეუბნებით? ანუ ამ განკარგულებით და საკრებულოს წევრებს თქო რომ ამას მხარი დაუჭირონ, იმითო შემოვიტანე. მეორე თვითონ სამართლებრივად კიდე ერთხელ გეუბნებით, ჩვენ ჩვენი მოსაზრება გვაქვს. ანუ აშკარა მზაობა, ამას კიდე ერთხელ ვამბობ, მერიის და საკრებულოს უმრავლესობის ერთიანი ნაზრები კი არ არის ეს. მთლიანად თავრობის, თავრობასთან შეთანხმებითაც და ჩვენი თანხმობითაც მისაღები გადაწყვეტილება. ამიტომ დასრულდება კაპიტალური პროექტები. ვაკეთებთ ყველაფერს, ვღებულობთ ბულვარს. რატო უქმნით პრობლემას? აგიხსით ეხლა. ანუ კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენი мотиваცია თუ ის არის რომ ჩვენ ამის გამო კანონის წინაშე გვექმნება პრობლემა და კონტრაქტები გვიწყდება, მე შემოგთავაზებ ვერსია, მესმის რომ შეიძლება საკრებულოს თომაზე ეს ვერ განვიხილოთ, თუმცა მე მინდა გითხრათ, მე არა ვარ იურისტი და ბუნებრივი ამ თემას სანამ აქ საკრებულოს თომაზე ვიტყოდი, იმ იურისტებთან გავიარე, რომელსაც თქვენ ყველანი უჯერებთ, ჩემი აზრით, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში გჯერათ რომ კარგი იურისტები არიან და იმ ხალხთან ერთად მაგ ეყო, ბატონო, მათ შორის ხვებიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მათ შორის. ამიტომ მოკლედ თავაზობ ძალიან მარტივ რაღაცას, რაშვეში სახელგვარი. თავაზობ მარტივ რაღაცას. რასაც მე ვამბობ ბატონო ლევან, თავარო იურისტო საკრებულოს. თუ ამაში პრობლემა არის, დამისაბუთეთ და აუწევ ხელს და გავიწევი გვერდზე. თუ არ არის პრობლემა, მაშინ მითხარით არგუმენტი, რატომ არა წევსვე და ახლავე. მეორე თემა. ეგ უნებრივია ცალსახად ბატონო თემურ არ ნიშნავს იმას, რომ ბათუმის მერია ბევრად უფრო უნარიანია ვიდრე აჭარის მთავრობა. მართლა არ ნიშნავს ამას. უბრალოდ ბულვარის ჩვენთან გარმოტანით, ჩვენ ჯერტი საკრებულო ვართ, მაკონტროლებელი და ბევრად მეტი შანსი გვაქვს. ამასთან ერთად შეგვიძლია რომ კანონმდებლობა გვაძლევს საშუალება შეგვიძლია სამეთვალყურეო საბჭო სამეთო უმაღლეს ხო ნამუშევარია ხო უმაღლეს საბჭოს ურთიერთობა აჭარის მთავრობასთან ბევრად ნაკლებია მოვიგე მაგრამ ბევრად ნაკლებია აჭარის მთავრობის მთავრობის საქმიანობაში უმაღლეს საქმეში საბჭოს ჩართულობა ვიდრე ჩვენი მერიაში ხა კანონი მაინც წაიკითხეთ შეგვიძლია სამეთვალყურეო საბჭო რომელიც ყოველდღიურ მონიტორინგს გაუკეთებს ბულვარის დირექტორს თუ მოადგილებს რომელსაც დაინიშნავს მერი მოკლედ არა ერთი წლის მერე რომლის შედეგადაც შეიძლება რომ წელს ბულვარი დაგჭეს მოუწესრიგებელი და ამის დიდი შანსია. იმიტომ მე არ მომისმენი ახაბაც სხვა განცხადებები, მე რაც ვარ თქვა ერმაკომა ბულვარის ამოღებას, განსაკუთრებით რაღაცა დეტალური განცხადებები. ბატონო რაგი დავაყენო? ეხლავე ამ ბულვარის ამოღება. ხო, კიდე რაღაც თქვა. ის ხაზე უნდა დავაყენო ეს. ხო, რავი, აბა კითხვა გქონდა ბატონო რაღაც თქვა. შეკითხავ, მოკლე შეკითხავ და მოკლე პასუხი. რაბას ყორს. როდესაც კანონირებაზე იყო ლაპარაკი. როდესაც პრომინადი გაკეთა ბათუმის ბულვარში. თუ ვიმჯერებთ რომ ისტორიული სამი ალია იყო ივანე და სხვა არ იყო ეხლა არის დამატებით ეს პრომენადით 4 არის და ისე თუ კარგად შეხედავთ 5-ია ეს ისე სხვათა შორის მაგრამ პრომენადი რო გაკეთა კანონი დაირგვა თუ არ დაირგვა ხო ეს ერთი შეკითხვა და მეორე კიდე ბულვარის შესასვლელში რო ეგრეთ წოდებული ურჩხულია თუ რა ქვია და დღესაც არავინ არ იცის რა არის ის კეთდებოდა როგორც საგამოფენო დარბაზი უამრავი რესურსი ხარჯი გაკეთდა იქ მიკროკლიმატი უნდა ყოფილიყო და თავისი აი ამაზე ვინაგებს პასუხს რომ დაგვიტოვეთ ასეთი მეკვიდრეობა და შემდეგ რაღაცა მოიგონეს რომ იქ უნდა მოხდეს ხელის მოწერა აი როდესაც კულტურულ მემკვიდრეობაზე არის ლაპარაკი და ასეთი ხელმინური ჩარევები რო ხდებოდა მაშინ აი რა
აი კანონი დაირღვა თუ არ დაირღვა? გავიგე კითხვის შინაარსი ბატონო ირაკლი და მითხარ. გიორგი, გიორგი. იგივე კითხვას ვაგრძელებ და ერთიანად მინდა იგივე კითხვაა და იმიტომ როდესაც დღეს ბევრი ლაპარაკია ორ ზოლზე, ორ ხეივანზე, სამ ხეივანზე, რომელი ჯობია, რა ჯობია, როგორა, კარგია როა საუბარი და მიმაჩნია, მაგრამ მე მაინტერესებს, როდესაც შერატონს მივეცით და ნახევარი ბულვარი იმ ტერიტორიაზე სამ ორი ხეივანი თუ რა ვიცი, რამდენი მივეცით ბასეინის გასაკეთებლად, მაშინ ვისგან ვიქნა ნებართვა აღებული და რატომ იქნა? ერთ მე მიმაჩნია, რომ ერთადერთი მომენტი თავრობისთვის გადაცემისათვის იყო ეს, რომ აი ესეთი საკითხები გადაწყვეტილიყო პირდაპირ ერთნიშნულად პირდაპირ მიყიდვის წესებით. კი ბატონო, კიდე არ გიქხო, დიახ ბატონო. მოუსმინეთ ბოდიშ გიხდით. უბრალოდ მე სხვანაირი ტიპის შეკითხვა მაქვს, ხა პათოსი და ისა სხვა. მე უბრალოდ პრაქტიკული შეკითხვა მაქვს და გულწრფელი. ამას ვადასტურებ, გულწრფელად გისვამთ ამ შეკითხვას. თქვენ რომ დღეს ქალაქის მერი იყოთ, რა დღეში იქნებოდით და რას გასცემდით პასუხს? ხა მაგალითად უბრალოდ აი მე აი მთელი საფინანსო სამსახური მიზის ყველა ჩემი საფინანსო ეკონომიური სამსახურის თანამშრომელი დღიდან დაწყებული მოსვლისა მოკლედ პროკურატურაში და ფინანსური საგამოძიებო ორგანოებში დამყავს დილიდან საღამომდე და მე მაქვს პრობლემა ახლა რაში მდგომარეობს და თქვენ რომ მე იყოთ რა სიტყოდით ამაზე ბურუნდაბიე გრეწოდებული ტერიტორია რომელიც გვაქვს ჩვენ ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორია როა რა ნუ იქ ისტორიული ფორტი იყო ბურუნდაბიეს ეძახოდენ დადგა საკითხი ამ ისტორიული ფორტის აღდგენაზე და მე მაგალითად აი კიდე ერთხელ ვამბობ გულახდილად აი რჩულს ვიცავ ივესალმებოდი რომ იქ იმ ისტორიულ ნაწილში თქვა ფორტის იმიტაცია რისთვისაც შეძენილი იქნა ზარბაზნებიც ისინიც ესენიც ყველაფერი სხვათაშორის გონიოში გვიდგას ორი და ორი ცალი ზარბაზანი საწყობში მაქვს საწავიღო არ ვიცი ახლა ლონდონის სკვერში შეიძლება დავდგათ ხო და უბრალოდ მართლა გულწრფელი კითხვა მაქვს ყოველგვარი ქილიკის და იმის გარეშე 900000 უყურეთ დაახლოებით 326000 პროექტირებაში დაიხარჯა და მილიონი ლარი დაიხარჯა უკვე გატენდერებული ერთპირთან მოლაპარაკებით ხელშეკრულება დაიდო და მშენებლობა დაიწყო დასრულდა რაღაც ნაწილი ამ მშენებლობის ანუ მერიამ გადაიხადა 326000 ცალკე პროექტში და 919051 ლარი გადაიხადა შესრულებულ სამუშაოებში გიორგი მერე უცფათ ერთი წუთი უცფათ ინგრევა ეს ყველაფერი კი ბატონო ძალიან კარგია მირიკალ პარკი რო გაკეთდა კიდე ერთხელ ვამბობ მე რა გავაკეთო ახლა და რა დავარქვა ამას ფაქტიურად დოკუმენტალურად ბალანსზე მიზის ქონება რომელიც არ არსებობს და მე მეკითხებიან ახლა დღეს რო შემომიბრუნდეს კაცი და რომ მითხრას აი პირობითად რა გითხრათ ახლა აი სისტემა ინშაათის შენობა რო შენდება რა რედისონის წინ და ერთ დღეს რო გამოვიღვიძო და შენობა ჩამოიაროს პრეზიდენტმა, პრემიერმა და თქვა რა აგიშენებიათ, აკა დაანგრიეთ ახლა ესო, მე რო ვაშენებთ. და მე რა უნდა ვთქვა, რომ არ ვიცოდი, გავაკეთე, არ გავა. უბრალოდ ასეთი კაზუსი გიორგი არ მინდა მე რო საკრებულოს ხდომა იქცეს რაღაც იმათ. ძალიან ბევრია ასე. არ კითხვა ბატონო, გეს ხვაში ეს არის კითხვა, რომელიც ისმევა ხოლმე და რაღაცა ესე პასუხის გასაგებია. მე 7 დონალობაში ვსვამ შეკითხვას, მე პრობლემა მაქვს ახლა. ვერ ვწერ შენობას, მიღება ჩაბარება გაკეთებულია. 18 პრობლემა გაქვს თქვენ, ამას ჩამოთვლი ახლა, მარტო ეგ კი არა პრობლემა. ნეტა მარტო ფორტების პრობლემა. ბევრი მაქვს ასეთი, უბრალო მაგალითი მომიყვან. გავაგზავნე, ფორტები რა თქმა უნდა პრობლემაა, ის რაც თქვენ ჩამოთვალეთ. თუმცა ამას მაშინ რაღაცა თავისი ლოგიკა ჰქონდა, რომ ტრამპთაუერთან იყო ეს ყველაფერი დაკავშირებული, როგორც მე მახსოვს, დეტალები არ მახსოვს. თუმცა ტრამპთაუერის, ანუ უფრო დიდი ინვესტორის შემოსვლის გამო მოხდა მოკლედ ამ ყველაფრის, ესე რომ ვთქვა, დემონტაჟი. დამამთავრები. თქვენ ბატონო გეცი? ტრამპთაუერამდე იყო უფრო ცოტა. არა, ხო, მე ტრამპთაუერის ინვესტიციის გამო მოხდა, მე როგორც მახსოვს, დეტალები არ ვიცი მეტი. მე დავამატე პრობლემებს. დამამთავრებია, ბატონო რა ხო გიცი? ბატონო ერაგი, ბატონო ერაგი, ბატონო ერაგი. მე შეკითხვა კი არ დავსვი. კი, გავიგე. შევაკითხოვეთ. კი, შევას გეუბნები და თემა არის ძალიან მარტივი. ეგ ჯერთი თქვენი პასუხისგებლობა არ არის. ამიტომ თქვენი უცფელობის ბოლომდე ვერ დავიჭერ. ეს ერთი. კი, ჩემი პასუხისგებლობა რა თქმა უნდა, თქვენი კიდე ჩემია. მე როცა დამიცახებენ ამ თემებზე და ჩემ პასუხისგებლობით იქნება, რა პასუხიც ახლა გაგაცით ამას გავცემ მომავალში. თუმცა, უფრო მეტი პრობლემა სამწუხაროდ თქვენს გექნება. ჩვენ ბათუმის სპორტული მოედნის მშენებლობისათვის, საფეხბურთო მოედნის მშენებლობისათვის ასევე პროექტი ვიყიდეთ მილიონი ლარი გადავიხადეთ. ვინმე დაწერა იმ პროექტზე რომ არ ვარგა და გადააგდო? სად არის ეგ ამბავი? ჩვენ ასევე როიალ კარიბიანის პროექტი ვიყიდეთ 2.700.000 ლარად, რომელიც ახლა გაარკვია საკრებულოს წევრების უმრავლესობამ. სად წავიდა? ანუ კიდე ერთხელ ვაპარაკო, პრობლემები სამწუხაროდ რა თქმა უნდა გვაქვს. პრობლემები გვაქვს, როგორც ჩანს ჩვენც, ისევე გვაქვს ქვეინს, ასე იქნება მომავალსაც. თავი არის ერთი.
ის რაც ხდებოდა ბათუმის ბულვარში, ბატონო რა გაკითხოთ ამის თქვენ? პლომინად. ის რაც ხდებოდა ბათუმის ბულვარში და ის რაც ხდება დღეს, კარდინალურად კი, მიმიყვან, კარდინალურად გასხვავებული სიტუაცია. ვინ აგებს პასუხს პლომინაძე? მე ვაგებ პასუხს პლომინაძე. იმიტომ რომ პლომინაძე მოსწონს ყველას. ვინ აგებს პასუხს ბათუმის ბულვარის? ვინ აგებს? დაბამთავრებინე კაცო, გოგისმენდი. ბატონო რა გეს, დილობის ამბავია. მე არ უნდა გასტავდეს დილობას. პასუხობ. ვინ აგებს პასუხს კითხე? კი, თქვენ კითხეთ, კანონი დაირღვა. მე არ ვიცი მკიცებულებაში თქვენ მეუბნებით, რომ დაირღვა. ამბობთ რომ ნებართვა არა აქვს. მე არ მახსოვს. გავიგე. თუ არა აქვს ნებართვა, ბატონო ირაკლი, როგორ ჩანს, კანონი დაირღვა. ვინ აგებს პასუხს ვაგებთ ისინი, ვინც ამაზე პასუხისმგებლები ვიყავით. მე ვაგე პასუხს აკეთებულ პლომინაცი. კი ბატონო, ვაგე პასუხს იმ პასუხისმგებლობის, რაც მეკუთვნოდა მაშინ. ვაგე პასუხს ხიმშიაშვილის ქუჩის, რა ვიცი, მიმდებარე ტერიტორიაზე ბულვარის მოწყობაზე, თუ იქაც არისო ნებართვა. ვაგე პასუხს ახალ ბულვარზე. ოღონდ თავარია რომ ეს ხალხს მოსწონს და ამ ყველაფერმა ჩვენი ქალაქი გახადა მიმზიდველი. ხოლო ის რასაც თქვენ აკეთებ, ეს ჩვენ ქალაქს უკეთებს პირიქით ყველაფერს. ამიტომ ამ გასხოვებას თუ თქვენ ვერ დაინახავთ, რაზე უნდა ვილაპარაკოთ? მე მოკეთ ძალიან შევედი რაღაცა წარსულის თემებში, რომელშიც სიამოვნებით გამოყვები და ნებისმიერ თემაზე ვიდებატოთ თქვენთანაც ბატონო გიამათ შორის. ოღონდ ერთი მინდა კი ერთ წინადებას და მორჩემ, წინადება და მორჩემ. საკრებულოს წევრებს, უმრავლესობას, ოპოზიციას, ყველას მინდა გთხოვოთ, რომ ვიფიქროთ იმ წინადებაზე, რაც მე შემოგთავაზეთ. და თუ ჩვენ მივიღებთ იმას, რაც მე ახლა შემოგთავაზა და შეხვით აიფს, ჩემი ეს დაბალი მოტივაციის და არგუმენტების გამო, ეს იქნება რაღაცა ადამიანებისთვის საჩვენებელი ფურცელი და მეტი არაფერი. და ჩვენ დღეს გვაქვს რეალურად ჩანსი აჭარის მთავრობის მძავობის პირობებში, რომ ბათუმის ბულვარი ძალიან სწრაფად გადმოვიდეს მუნიციპალურ მართვაში და ეს იქნება ბევრად უკეთესი ბულვარისთვის და ჩვენი ქალაქისთვის, ვიდრე ისო წელს ბოლომდე ვაცალოთ აჭარის მთავრობას. ეს თემატოგია. მე ერთი რეპლიკა მაქვს და იმასთან დაკავშირებით თვითონ უბრალოდ მე შეკითხვა მართლა გულწრფელად დავსვი და გითხარი რომ გულწრფელად ვსვამ ამ შეკითხვას. მე გიპასუხე გულწრფელად როგორც შემიძლია. გითხარი რომ გულწრფელად ვამბობ მეთქი და მაინც ეჭვის შეღერებ ჩემს გულწრფელობას. ამ შემთხვევაში თქვენ არ გეხება და გამოვიდა. ამ შემთხვევაში მართლა გულწრფელად დავსვი შეკითხვა, უბრალოდ რის გამო დავსვი გიორგი იცი? ძალიან კარგი იქნებოდა, ძალიან ბევრი პროექტია რომელიც მომწონს თქვათ მაგალითად, მაგრამ პრაქტიკულად რა იცი, ეხლა სანამ რაღაცა გადაწყვეტილებას ღებულობ და ვამბობთ რომ ეს ქუჩა გავაკეთოთ, ბაგრატიონი გავაგრძელოთ თუ ხიმშიაშვილი გავაგრძელოთ თუ გორგილაძის ქუჩა გავაგრძელოთ, ხო მოვდივარ და გეუბნებით რომ აი მოდით გორგის ქუჩა იმის გორგილაძის ქუჩა გავაგრძელოთ ბოლომდე, ხო? ამას საჯაროდ ხვდი და გეუბნები. კაპიკი არ არის ალბათ, ეკონომია რაც რჩება, რაც მიზნობრივად არ წავიღო და სადმე აი ვადარებდი და მოსახლეობას ხვდი მეთქი, ბოდიში 6 თვე დავიწყეთ პუშკინის ქუჩით 6 თვე, სადაც კომუნიკაციაც გაკეთდა, კეთილმოწყობითი სამუშაოები იწყება, 6 თვეა შარშან აგვისტოში. წარმოიდგინე, ხო, ცხაკაიაზე ცხოვრობდი ნახევრად, გორკის ქუჩაზე ჩემთან. არა, არა, სხვა რამეს გეუბნები. ის მაგალითი რომ მოგიყვანე ბურუნთაბია ეს უბრალოდ და სხვა მაგალითებიც როა, სტადიონს რო აკეთებო ჯახაშენებულო, ხო? უბრალოდ მართლა ბალალათ ვამბობ. აეროპორტის გვერდით რო აკეთებ და ნავიგაცია რო გეუბნება? სად მეუბნება მაჩვენე ნავიგაციას? არა, ერთი წუთით, რა ხქია? ანახე წერილი სადაც ნავიგაცია იყო გეუბნება სტადიონის შენობაში. ერთი წუთ გიორგი. რეპლიკა მოიხადა რაღაც იმაში მოსაზრებაში გადახვი. ორ წუთში დავამთავრე რა. დანარჩენი პროექტების თუ გინდა იგივე ბრუნთაბი რო გითხარი. თუ ამას მაინც ვანგრევდი და თუ თავიდან გააზრებულად არ ვაკეთებდი, ეს მილიონი თუ მილიონ ნახევარი, ხო შეიძლებოდა ნახევარი ქუჩა მაგალითად გაკეთდებოდა სადღაც. იგივე ჭაობში გაკეთდებოდა, იგივე სხვაგან. უბრალოდ მე ვამბობ რომ გაუაზრებლად გაკეთე. გავაკეთე, დავანგრიე, ფული დარჩა ჰაერში გასროლილი. არა, გაუაზრებელი კი არ არის ბატონო გია. საქმეს ვინც აკეთებს, სამწუხაროდ იმასვე მოდი შეცდომები. და ეგ არის მეორე. გამოთავრებინე, გეკეთე, ხო თქვენ პასუხი არ გინდა რომ გაქცე. აი მეც 11 მეც არ ვიტყვი. იგივე ავიღოთ ახლა, არ ვიცი, ირაკლის რა, ბატონ ირაკლის რა ინფორმაცია აქვს ჩავლეიშულს, მაგრამ გეუბნები 3 მილიონი დაჯდა დაახლოებით იმის დაგეგმა. მე თუ მკითხავ, ხო ძარა მომეწონა რომ ნახე ის პროექტი ოპერის რა ზღვისპირა პარკში. მე რე უცფათ აღმოჩნდა ამ ხელა ფულს ხრი კიდე გეუბნები, კიდე ვიღაცასთან ერთ-ერთთან მოლაპარაკებით. მე რე საზაფხულო თეატრს რო აკეთებ, ოჯახაშენებული ხო შეიძლება ნაკლები გიჯდება. ეს 3 მილიონი სხვა ჰაერში დარჩა. ვერ დაგეთანხმები თუ ვერ ბატონო იმის რომ აგერა ოპერა და დათქით სადაც გინდაო პროექტი. ნუ იგია ცოტა მე ალალად ვსვამ ამ შეკითხვას. ბატონო გია, კარგია, მოკეთ ალალად დასმული შეკითხვები და ალალად თუ გიპასუხებ, ესე არის ხოლმე რომ მართლა ესე არის. საქმის კეთებელ ადამიანებს მოდის ხოლმე შეცდომები. ზოგჯერ ეს შეცდომები ბოროტია და დამავთავრებინე ბატონო რა გინდა? რა გეწყვა ესეთი მართლა დაიჭერენ არავის ამ საგარეჯოში გეყოფოთ ახლა რა ვიხურეთ. მოკლედ. ხო?
ხო, მეტი თუ არაფერი მაქვს, მაცალე 2 წუთი და ეხლა ვიტყვი. ბატონო გია, ისმედი ყურადღებით. ასე რომ მოკლედ, სააცა ახალი საინტერესო ინვესტორის გამო ჩეინს გამო ძველ ინვესტიციაზე ვარის ბანკი წევდა. სააცა სტადიონი ჩვენ როგონია რომ კარგად არის და სწორად არის გაკეთებული, თქვენ კიდე უაზრო მიზეზების გამო და ხანდახა რა ვიცი, ჩიტების თუ ეკოლოგიის გამო გიწევდათ ვარის თქმა. სამწუხაროდ გასხვება ჩვენ და თქვენ შორის ცოტა არის. მუშაობდით, პროექტებს ვაკეთებდით, შეიძლება შეცდომაც მოგდიოდა, მაგრამ ქალაქი ვითარდებოდა. ეხლა მართლა ვიხსენებ მეოთხე წელია მთავრობაში ხართ, ხო, უკვე მოსულები და ვიხსენებ ერთ მნიშვნელოვან პროექტს, რა გაკეთეთ, რა დააპროექტეთ ბატონო. ანუ რაღაცა თემა, რომელიც დააპროექტეთ და დაიწყეთ. მე ერთადერთი საალპარაკო თემაც და თქვენს პრესამსახურს მეტი არაფერი არ აქვს, KFS პროგრამის მიმდინარეობა, რომელიც სამწუხაროდ დაგვიანებით და სამწუხაროდ ცუდად მიმდინარეობს, მაგრამ იმისი ფულიც და პროექტიც დატოვებული არის ჩვენი ხელისუფლების მიერ. ერთადერთი რაც თქვენ დააპირეთ, რომ სტადიონის პროექტი ჩვენი გადაეგდო და ახალ გაეკეთებინა და უკვე 3 წელია ადგილი ვერ შეგირჩევიათ სტადიონისთვის. აი ხა სადაც საპირებთ, იქ გუპავთ ქალაქს და ჩემი აზრით ჩემზე კარგად უნდა გესმოთ. ანუ მე როცა მელაპარაკებით რაღაცებზე, თქვენ ხო უნდა გქონდეთ მინიმუმ ერთი თემა 3 წლის განმავლობაში, რომლის იდეა მოგივიდათ, დააპროექტეთ და განხორციელება დაიწყეთ. კაი, არ ვლაპარაკობ, რომ დაამთავრო. ერთი ახალი ქუჩა, რაღაცა, ნუ მეტაკლებად მნიშვნელოვანი, და ნუ რაღაცა ერთი თემა. მითხარით, აბა ერთი თემა, რომელიც მოგივიდათ იდეა დააპროექტეთ და გააკეთეთ. ჯერ ერთი. ბატონო, რა? ერთად გიხარით. ბატონო გიორგი. ერთად. რა, მე ვიყავი მაშინ საკრებულოს თავმჯდომარე და ხელმძღვანელი და ამიტომ გიპასუხე. ჩვენ დროს, როდესაც თქვენ გონიათ, რომ ბათუმი მანდამაინც მიშა სააკაშვილის დროს გაჩნდა რუკაზე და დაიწყო განვითარება, ისეთი ლამაზი ბულვარი იყო მიშამდეც 30-იან წლებში და რომელიც ჩვენ არ გახსოვს და ჩვენ გვახსოვს და სამაგეროდ მიმდინარეობდა დამახინჯება და იქ რაღაც პომპეზური შენობები ააშენეთ კულტურული მემკვიდრეობის ტერიტორიაზე და გააჩუქეთ სხვა ქვეყნის მოქალაქეზე ბულვარის კულტურული ტერიტორია და მეაყოლეთ კიდევაც პრიაში და რაც შეეხება გზას ქერო დაიწყეთ ბაგრატიონის ქუჩა. ქუჩები ადრეც იყო ქალაქში და ვითარდება ქალაქ ბაგრატიონის ქუჩა რო დაიწყეთ. იყო ასეთი პროექტი ბატონი გოგა არის ერისთავის ქუჩის გაგრძელებაზე, როდესაც აქედან და იქედან ნული და იმას მოსახლეობას და რკალში აქცევდა 40 ოჯახს ეს გზა, რომელიც იქნებოდა გაუსაზრისი და არასტანდარტული. ჩვენ მივაღწიეთ იმას, ვიმუშავეთ იმ ხალხთან, 40 ოჯახს მივეცით მატერიალური ანაზღაურება. მივეცით ქალაქის ცენტრში ბინები და დღეს ის ქუჩა გრძელდება შემოვლითი გზა და ასია ჩვენ შემდეგ ვიღაც მოვა ახალ ქუჩას გააკეთეთ, იმიტომ ვარ ჩვენ აქ და იმიტომ გიხდის ხალხი ფულს, რომ ჩვენ ასეთი რაღაცები ვაკეთო და ერთმანეთს კი არ ვაყვეთო. ოჩახ ბატონო ირაკლი, ეს არის ჩვენი ვალდებულება. მეოთხე წლის განმავლობაში ერთადერთი გაკეთებია, ეს ერთია, ეს ერთია ბატონო, ქუჩის პროექტი, ეს ერთია, რომელზეც გითხარით მე ჩვენ და უსისტემოდ ჩვენ არ მუშაობთ გეგმის მიხედვით და აირათიანად ხარჯავთ იმას, რა ქვია, ხალხის ფულს და რა შეეხება ბატონო რობერტ ჩხაიძეს რო ბძანა აქ დავიბარე ჩვენ საკრებულოს თომაზე რო ახლა მერი ყოველ დაძახებაზე რო მოდის წელიწადში ერთხელო გამოგეცხადებოდა ქალაქის მერთა დიდ პატივს დაგვდებდა მაშინ თქვა რომ დიდი ბოდიშიო ესო შეცდომა დაგემართაო საზაფხულო თეატრთან ოპერის თეატრთან დაკავშირებით და რა ვქნათ ახლა მილიონი ევრო ახლა თურმე რა ვქნათ ეს ძალიან ისეთი ნათვამია და ახლა რო გვეუბნებით სადაც გინდათ იქ დადგით მასე არ არის რა არის განხილული საკითხები არის განხილული ბიუჯეტი და ამ ბიუჯეტის მიხედვით მუშაობთ ჩვენ და ასე საერთოდ ასე არ ყრი ესე ჩვენ მე გეკითხე ბატონო გიორგი ერთ წუთი და მე გაეცე რა შეეხება ბაგრატიონის ქუჩას ერთი წუთი სუხი არის 9 წელი გეკითხებით ერთი ახალი ქუჩა მითხარით ან რაღაცა მეტაკავშირე თქვენ პასუხია რომ ქუჩის პროექტი შევცვალე კი ბატონო შეცვალე ბატონო გიორგი ერთი წუთი რა ხაში ბატონო თემურ გადახვალ ციკის კადრეს არ ვამბობ არა მომისმინე ბაგრატიონის ქუჩასთან დაკავშირებით გეუბნებით. ბაგრატიონის ქუჩა. არა, რას გეუბნები მო? რამცხენია ჯერ შესაშენოს ლაპარაკობ იქნება. მადლობელი ვარ, მართლა კარგია ბაგრატიონის ქუჩა, ძალიან კარგია, მაგრამ იცოდე, შენ თუ არ გახსოვს, მამაშენ შეიძლება გკითხო. ბაგრატიონის ქუჩის პროექტი ჯერ კიდევ კომუნისტებს ჰქონდათ გაკეთებული მისი გაგზელება. პროსტა უბრალოდ ვერ გააკეთეს. მერე იყო ძველი ხელის ხო, არა, მე რა მოგეუბნები, ეს პროექტი არსებობდა. კარგი იყო თუ ცუდი? ახლა მე გეუბნები, კარგი იყო თუ ცუდი იყო? არსებობდა პროექტი. აგერა ბატონი მომაზი და ვკითხო თუ გნებავთ. იყო ეს პროექტი. ბაგრატიონის ქუჩა და ქალაქის შემოვლითი. ქალაქის შემოვლითი ზის პროექტი. არა. არ შეგვიცხოთ. არა. მე რა
ჩვენ გააკეთეთ, ჩვენ გეთვლებათ ეს რასაკვირველია, მაგრამ როდესაც დაპარაკოთ ბაგრატიონისთვის ჩვენ და თქვენ გა ასია ვიღაცა იწખებს, ვიღაცა აგზელებს და ვიღაცა ამთავრებს. წესია ასეთი. მე რომ ელაპარაკები ძველზე, მე ერთი ახალ თემაზე ვლაპარაკობ და არა ძველზე, მაგრამ მე რომ ძველზე ელაპარაკები, თქვენ ერთი ახალი რა დაიწყეთ, ხო ეკითხეთ და ბაგრატიონის ქუჩის პროექტ შეცვალეო გაცმეულება. ეგ არის ახალი. 4 წლის განმავლობაში ბაგრატიონის ქუჩის პროექტ შეგიცვლე ბალადეს ტაში. პოლემიკას უფრო მეცაც მოგიყვან, მაგრამ არ არის ახლა ის ფორმატი და ის პირობები რომ ჩვენ ერთად ასე ვიკამათოთ, შენ რა გააკეთე, მე რა გავაკეთე. მოგიბრუნდება ახლა რა ვაკეთო? ავაყენო ძველი მამები ჩვენი ქალაქის საფლავისთან და გეტყვიან რომ ჩვენ იმაზე მეტი გავაკეთეთ, რომ ჩვენ ცხოვრებაში რა გააკეთეთ? ბულვარის ამოვიღოს. აი ბატონო, ხო შერატოვის დამავის და ერთი ბატონო გიორგი შერატოვის გამო რომელიც არის ჩვენი ქალაქის სიმბოლო რა. ბატონო გიორგი, მადლობა შეკითხვისთვის. მადლობა შეკითხვისთვის. ბატონო თემო, თუ შეიძლება მე ჩემს მოსაზრებას ვიტყვი. ერთი დასაჭერი უყოფილვარ, თერმერია 64 მილიონის კაპიტალური პროექტები და ისინი განხორციელდა გზებს, ქუჩებს, რაც შეეხება ახალ პროექტებსაც გეტყვით და გულწრფელად კიდე გიპასუხებთ, ჩემთვის მიუხედავად იმისა, რომ ამბობთ ფული დაგიტოვეთ, ამბობთ ის დაგიტოვეთ, ერთი ზუთით KfW-ს პროექტზე ვსაუბრობთ, რომელსაც ვერ ასრულებთ კარგად, თუ მაგაშიც ვერ დაგეთანხმები. არაფერი ფული დადოებული არ იყო კიდე ერთხელ მაგის დადასრულება მინდა. ე არა, არ იყო კიდე ერთხელ გეუბნები. მესამე არ უნდა. აგერ ძველთა ძველი მრჩეველი მყავს ბატონი ზაური, ბატონი ჯაბა, შეგიძლიათ ვიბზანდეთ და კითხოთ. ეს ერთი, გიორგი, გულწრფელად გვასუხობთ, რომ მე ძალიან შეკითხვა რომ დავსვით უკინ რაღაც პატარა დეტალთან დაკავშირებით. მე ვამბობ რომ გარადოში დავიბად და გავიზარდე მეთქი. წყალი იქ არ ყოფილა და კანალიზაცია არ ყოფილა. ფეკალური მასა რა იყო? ფებიაჩები ტელეფონზე რო რეკავ და მაშინ გავიგე პირველად რა. და დღემდე ის არის ალექსანდრე მესამის დროს ალბათ რაღაცა რო გაკეთე და მას მე იქეთ არ გაუხედია რავის. ამიტომ პირველ რიგში ავად თუ კარგად რა შრომის ფასად დაჯდა. მე ვიხსენებ წინა საარჩევნო პერიოდს, გიორგი გახსოვს, რომ ვამბობდით მთელი ოპოზიცია რომ აი ბათუმის წყლის გადაცემა ხდება და ყიდით ბათუმის წყალს და ტრაგედია და შეცდომას უშვებ და ამას აკეთებ და ახლა კიდე ერთი ზუთით დაგეთანხმე კი არა, მე ვთქვი რომ ეს არ იქნება მეთქი. მხოლოდ მას შემდეგ რა თქვი, რაც თელი კალაკ ფეხს დავა. ესე იგი თქვენ რო ატეხეთ ამბავი, მას შემდეგ ვთქვი არა მეთქი. გადაწყვეტილი ქონდათ. KFF სანამ წერილი არ მოგწერათ რომ რას აკეთებ თუ გადაწყვეტილი. ერთი ზუთით KFF არ არის ერთადერთი დამფინანსებელი ბანკი და KFF-ც არის ეგეთ და დამოუკიდებელი ხალხია და არც პოლიტიკაში არ არის ჩართულ და არც ოპოზიციონერებია და არც პოზიციონერები. ძალიან დიდი შრომა დაგჭირდა. ძალიან დიდი შრომა დაგჭირდა იმისათვის, რომ ყველა ეს პროექტი დაგვეწყო და კიდე ერთხელ ვამბობ, ძალიან წარმატებით მიდის. რატო დაგჭირდა? ბატონო, ძალიან წარმატებით და მნიშვნელოვნად. დავამთავრებ, გიორგი. ნახევარი საქმე გაკეთებული დაგიტოვეთ, დანარჩენი საქმის რაღაცა ნაწილის. პროექტიც და რაღაცა ნაწილის იმას გაწდით. რამე დამატებით? იმ ფულის წალდიდობა რო იყო, გიორგი? დეტალები თუ გაინტერესებს, კიდე ერთხელ გეუბნებით, შეგხვდებით და აგიხსნით. წალდიდობა, ყველაფერი ნაშონი მაქვს, აღმაშენებლის, ჯავახიშვილის ქუჩის სანიაღვრეები, ჩაქვის გადამცემი ხაზი, რომელიც არ გაკეთებულა, გიორგი, არასდროს. 30 კილომეტრის მაგისტრალის კეთება დაიწყეთ. ყველაზე შენ მე გიორგი არ მინდა ხმა საუწი ერთი წუთი. ერთი წუთი. მე გეუბნა არა, რა დავხდა, რომელი პროექტიდან ხო? კანალიზაციის სისტემის რეაბილიტაცია თქვენ ბათუმში არ დავხდა. ერთი წუთი. KfW-ს პროექტი არ ვამბობ მე. KfW-ს პროექტი არ ვამბობ. აი წყალშემშობები, რომელსაც ვაკეთებ დარდაგანის და ჟილინის არხზე, რომელი დამხვდა, რომელი იყო გაკეთებული? უზარმაზარი პროექტებია. ერთი წუთი. მომისმინე გიორგი. ვიბრალებთ იმას. რას ვიბრალებ, გიორგი? და პროექტის დახვდა. გიორგი, რას ვიბრალებ? გეკითხები. ჟილინის არხის გამწმენდი ნაგებობა სანიაღვრესი დამახვედრა წინამთავრობამ გაკეთებული, გიორგი? ჟილინის არხის ფული დაგიტოვეთ, კაცო, ის. ჟილინის არხი არ მაგ ლაპარაკი ვერ ხვდები რას გეუბნები? გამწმენდი ნაგებობა, რომელიც არ დაგანდან და ჟილინდან კეთდება. მაგაზე მაგ საუბარი, გიორგი. ჩაქვის გადამცემი ხაზი მთლიანად რომელიც არის? დავამთავრებ ერთი წუთით. ჩაქვის გადამცემი ხაზის მაგისტრალი 30 კილომეტრიანი. რა დამიტოვა, გიორგი? დაგიტოვათ, იმიტომ რომ თქვენ დაგიტოვათ. ბელგიელებთან ერთად გავაკეთეთ, რა დამიტოვა, გიორგი, რას ვლაპარაკებ? დაუძახოთ. ავსტრიელებთან კონტრაქტი გავაფორმე და პროექტი გავაკეთე, რას ქვია დამიტოვა, გიორგი? ბატონო, ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. მიხლამული რო იყო ჭაობი იმის ჭავჭავაძის ქუჩის ტიკეტ ქალაკი, განსვა რომ წვენია, ეს არის ჩემთვის
გულწმელად გეუბნები და შევაკლავ თავს იმას, რომ ის ნაწილი დაემსგავსოს რაღაცას. ბატონოგია, მაგევა დამთავრებული ყო. შეიძლება დღეს გამლაწავს ვინმე. შეიძლება დღეს დაგემთავრებინა. მაშინ როცა ჭაობისები დაგემთავრებინა, გიორგი. ამიტომ ვიძახი 11 მილიონი იმას გამოადგებოდა. 60 მილიონი კოშკის იმას გამოადგებოდა. 30-ჯერ არ ვიმეორებ. ნაწილი მაინც ხო გაკეთდება? ის ამიტომ ვერ ადამიანოვეს ესხებია ის ადამიანო. კაებ დაბდივ რა ფულს ჯუქნის? რატო შეკავს ახალს? აბა რას მეუნებ? რა შეღავათიანი სესხე, სესხია ის. რა შვაშია შეღავათიან სესხებს გადლებს და მაგასაც თუ ვერაფასებ, კარგადაა საქმე. ჭაჭის კოშკის მერე ბატონოგია მოდის სისხლიანი 9 წელი და ციხის კადრები. ეგ უნდა გახსოვდეს. ეგაა თქვენი მესიჯი. თემ არის მარტივი. 60 მილიონზე კიდე ერთხელ მეორებ, მეორე 60 მილიონი, მესამე, მეოთხე, მეხუთე, ამდენი წელი გავიდა. საწაიღეთ ეგ ფული. რატო ვერ მოიტანეთ ეგ ფული? მილიარდელი კაცმა აგირჩიათ ბათუმში. რატო ვერ მოიტანეთ ფული? მიშა სააკაშვილი საქართველოს პრეზიდენტი იყო და ამ ქალაქში ფულს ხარჯავდა და იდეა ჰქონდა და ხარჯავდა. რას შემდეგ რაც მიშა წავიდა ბიზნეს გამო, ვერცერთმა ხმა ვერ ამოიღეთ და დამატებით ფული ვერ მოიტანეთ ქალაქში. მე მელაპარაკებით ერთი პროექტი ვერ დაგისახელებიათ, მე დაკლებად შევაყალიბე ქალაქში. სამი, მესმინე ერთი წუთით, ერთი წუთი. იაფი სახლი ვერ აგიშენებიან. ერთი წუთი. შენდება გაიარეთ ჯავახიშვილზე და ნახე. ეხლა შენდება. ჯავახიშვილზე შენდება. ისაცნობთ, იგივე რა დაგიწყვეტია, სხვას დავიდავანებო. ეხლა მოიცადე. საინვესტიციო პროექტები თუ გაინტერესებს გიორგი, თემას გავწდი. უფრო გეტყვი ახლა, რამოდენიმე პროექტს დაგისახელებ. რამოდენიმე პროექტს დაგისახელებ? ბოლოს ცხელ პროექტებს დაგისახელებ. ქორთიან მერიოტის პროექტს დაგისახელებ, ალიანსი რომელსაც აკეთებს, არ ახალია ძველი არ მიხ. იგივე ცხარაჯელ გადაიყიდა მიწისნაკვეთი და მეტრო ჯორჯია ახალი პროექტია. მეტრო ჯორჯიას გვერდით კიდე ახალი პროექტია მეორე. მესამე რას ქვია დაწყებული? ოდესღაც ხონდა დაიწყო რომ დაამთავრო. ერთი პროექტი. რომელ? ბლიად იქნება ახლა ბიჭო შეგვა 4 პროექტს გეუბნები. 4 პროექტს გეუბნები ახლა. რაგბი სტადიონი, სპორტული ბაზა, იმას რატო არ ამბობ? რაგბი სტადიონი დაამთავრებული იყო 2000, ასევე 14-ის იყო. პროექტს ხომ მეუნები? არქიტექტურის სამსახურში ბატონოგია ბიძინა ივანიშვილი აღშეებდა მაგას. დავანებოთ ბიძინა ივანიშვილს თავი სამსხმელობაზეც ხო ვაკეთებ? ფაქტიში ხარ საერთოდ. გელაპარაკებ, ერთი გელაპარაკები თუ არის თემაზე, დამიწყე 9 წელზე ლაპარაკი. იმ 9 წელზე რომიდანაც იმის შემდეგ ვერცერთი განხორციელებული პროექტს ვერ მისახელებ და მელაპარაკებით ქუჩის პროექტის შესვლაში და კაეფეს და თქვენ წარმატებულ მოლაპარაკებებზე ხედა. ეგ თუ არის თქვენი მიღწევა და თუ მართლა ხალხი მაგონიათ რომ ბათუმში ვინ მოკიდა ხელი? ბათუმში რა ქუჩა რომელი? მაგალითად. ასე არ დამთავრდება ეს. ბატონო ირაკლი, ასე არ დამთავრდება. არსებობს რეგლამენტი, არსებობს რაღაც წესი და რიგი. ასე არ გამოვა. არგი, ლევანი. გორგილაძე, ბარათაშვილი და საფია ტერმანი საკაიას ფერი გაკეთებულია ბატონია. არგი. ბატონო. აბარა. ბარათაშვილის ქუჩაზე კუპატაძე თუ რაგვარ იყო საპატლოს უფროსი? საპატლოს უფროს ვერაჯობეთ რომ გამყოფი გზა გაეკეთებინა. რას მელაპარაკები? გიორგი, ეს პროექტები რომლებიც შენ დაასახელე, ესენი 3 წელიწადში არ ცეთი არაშენებული და 2006-ში არაფერი არ იყო აშენებული ბათუმში საერთოდ. დაწყებული იყო. ისა, რა გიორგი, არაფერი არ დაწყებული არ ყოფილა. რას მე 2006-ში ჩემო დიმა ქალაქში არ იყო, შუქი არ იყო, წყალი და არაფერი არ იყო. ჯერ შუქი ჩაირთო. მე ეს განეგანათება გაკეთდა. მე ტროტუარის კეთება დაიწყო ქუჩის, მე ქვემო ჩავიდა ხა. სკვე ბიჭო, გამზადებული დაგვდა, ჩაო. კაი, ბატონო გიორგი, მაპატიეთ რა. მოკე, კაი, ვერ მოესწრო გიორგი, თორე გორკის ქუჩასაც ბრუშატკით მივიღებდით. როგორ? შაომიანის ყველა ქუჩას. ბატონო ირაკლი, თუ დავიღუნებო. უვარზე გამეცით პასუხი. რატო არის შეუძლებელი წიადები? წარმოგიდგენთ, რაც მე წარმოგიდგინეთ, რატო იცილებს მე პასუხისგებლობას და ამ ხელ ამბავი რატო დაჭირდა იმას, რომ ერთ მარტივ კითხვაზე პასუხი. რატომ არ არის ქალაქის მერი დღეს მზად იმისთვის, რომ ბულვარი წამოიღოს მართვაში? კიდე გეუბნებით, სამართლებრივი შეფასება ჩემი გავაკეთე. ჩემი ახლა შენ ბატონო გიორგი უკაცრავად თქვენ სწორად მიგაჩნიათ ერთი დაწყებული სასამართლო პროცესით დამთავრებული სხვა საკითხები. მე მიმაჩნია მეორე. ამიტომ დავსვი საკითხი საკრებულოს წინაშე და კიდე ერთხელ მოუწოდებ საკრებულოს მხარი დამიჩინოს ამ საკითხის მილებაში. მე როგორც ამ საკითხზე ერთ-ერთი თანამოხსნებელი თუ სიტყვაში გამოსვლელი, თავაზობ კოლეგებო, რომ ისიდია რაც მე შემოგთავაზე, თუ არის თანხვედრაში იმასთან რომ მუშაობას ხელი არ შეეშალოს და კონტრაქტები არ გაწყდეს, მაშინ გონია რომ ჩემი წინადადება სწორია. ამიტომ თავაზობ რომ კენჭისყამდე გამოაცხადოთ შესვენება, საპროცედურო საკითხთა კომისიაზე
მოვიწვიოთ იურისტები მერიდან და საკრებულოდან, რა იდეაც მე ვთქვი, განმიხილოთ ეს იდეა და თუ არის მისაღები, მე მგონი სხვა არგუმენტის არ აქვს იმის, რომ წეს ბულვარი არ წამოიღოთ მართვაში. ანუ ეს საკითხი დავაყენოთ კენჯისხრაზე ახლა. არა, კენჯისხრაზე სანამ დავაყენებთ ამ საკითხს. არა, არა, მერის მიერ წამოყენებული პროცედურა მითხარი და საკითხი უნდა უყაროთ პირველად კენჯი და შემდეგ უნდა უყაროთ კენჯი. ფრაქციის სახელით ბატონი გიორგის მიერ წამოყენებული ფრაქციის სახელით კენჯისხრით გადავწყვიტოთ ეს საკითხი. ფრაქციის სახელით ვითხოვ შესვენებას. ვითხოვ შესვენებას კენჯისხრამდე და გთავაზობთ. ამას მოთხოვნის უფლება ხომ აქვს? და გთავაზობთ. შევიკრიბოთ საპროცედურო საკითხთა კომისიაზე იურისტებთან ერთად და გავიაროთ ჩემს მიერ წარმოგვიდგენილი წინადადება. მადლობა. ბატონო ირაკლი, თქვენი წინადადება არასორია, აქ საკითხი ეყრება მხოლოდ ბატონი მერის წინადადებას. არანაირი სხვა საკითხს კენჯი არ ეყება, თუ არ იქნება მომხსენებლის თანხმობა. გავიგე, არა, არა, სხვა საკითხს ვერ შევიკრიბე. ხო, არა, მე სხვა რაღაცას ვაპარავ. შენ არ ხცე ბატონი ირაკლის ხცე ბატონი. თუ ჩემი, არა, რა, ირაკლის გავეჩინე ბატონი. მაგ რახელებს მიკინე. თუ ჩემი წინადადება სწორია, ეს თქვენ მოგცემთ საშუალებას, რომ წინააღმდეგ მიცეთ ხმა. ვერ მიხვდი რას გეუბნები. ო, აბა რა, აგიტობით ხო? ანუ ბოდიში რა. ეხლა კომისიაზე ვიკრიბები? შეცვენება მე არ ვაპირებ. რატო ისევით უთხარით ადამიანს არ ვიკრიბები ან ვიკრიბები?